მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ გვექნება შეხვედრა პრეზენტაციის ფორმატში, სადაც ჩვენ ვისაუბრებ უტერას პროექტზე, ამ უნიკალურ პროდუქტზე, რომელიც ჩვენი პლატფორმის Skyward Community-ს პლატფორმაზე გაჩნდა. ძალიან ბევრისთვის ეს იქნება ახალი ინფორმაცია, ძალიან ბევრისთვის იქნება ცნობილი ინფორმაცია, მაგრამ მე მინდა რომ დავიწყოთ ასე ნოლიდან, თქვათ და ყველაფერი გავიაროთ, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ გვესწრებოდეს ახალი ადამიანი, სტუმარი, რომელსაც ძალიან აინტერესებს ეს პროექტი და ამიტომ მე თქვენ გაგაცნობთ პროექტს დღეს ნულიდან, ასე ვთქვათ, ხო? ასე რომ ეხლა ყურადღებით იყავით, მე გავაზიარებ ეკრანს, მეგობრებო, და ვისაუბრებ ამ საინტერესო თემაზე უტერას გომუსზე. ანატოლი იუნიცკი პროექტთან ერთად, რომელიც იყო 2014 წლიდან დაწყებული სატრანსპორტო სისტემების შესახებ, აი ამ პროექტთან ერთად, მეგობრებო, პარალელურ რეჟიმში ეკოტექნოპარკში დაიწყო, ესე იგი, ამაზე მუშაობა, და როდესაც ჩვენ ვიყავით ინვესტორები, ვმუშაობდით ამ პროექტის განვითარებაზე, ვყიდულობდით და ვიზიდავდით ინვესტიციებს და ასე შემდეგ, პარალელურ რეჟიმში მუშავდებოდა ეს პროექტი. ეს არის ადამიანი უნიკალური, რომელიც აკეთებს ისეთ პროექტებს, რომელიც მსოფლიოში ბადალი არ ყავს, აი ესეთ პროექტებზე მუშაობს და ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ არის ასეთი გამორჩეული მისი პროექტები? იმიტომ რომ არის ერთადერთი, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი და საჭირო დღეს, არა მარტო რომელიმე ქვეყნებისთვის, არამედ ეს არის საჭირო მსოფლიოსთვის და პლანეტისათვის. და აი დღეს მე მინდა გაგიმხილოთ ეს საიდუმლო ვიცახლები ხართ, რომ მეორე უმნიშვნელოვანესი ბიო საშუალება, რომელიც გადაარჩენს პლანეტას ტრანსპორტისგან განთავისუფლება და ახალი ტრანსპორტის პროექტები მოგეხსენებათ, რასთან იყო დაკავშირებული, და ეს არის უკვე ისეთი ნივთიერებები, ეს არის ბიოგომუსი, რომელიც კაცობრიობას პლანეტაზე ახალ საშუალებას შეუქმნის, იკვებოს და მოიყვანოს ისეთი ბიო მცენარეები, რომელიც საზოგადოებას, ჩანსი ჯანმრთელისთვის, მათი ხანგრძლივი ცხოვრებისათვის იქნება გარანტია, მეგობრებო, გარანტია იქნება. მას სახელად დაერქვა უტერა. გთავაზობთ პროდუქტებს, რომლებსაც შეუძლიათ გადაწყვიტონ ნიადაგის გამოფიტვის პრობლემა. და კარგად ვიცით ყველა, რომ ნიადაგის გამოფიტვის პრობლემა დღეს მსოფლიოში დგას. აქ შეიძლება ვთქვათ, რომ საქართველო არ არის ბოლოდან მეორე ადგილას. ეს არის ქვეყანა, სადაც ჯერ კიდევ ნიადაგი იძლევა ბიოსაშუალებ ბიოპროდუქციას, ნიადაგს და მიწას აქვს უნარი, მაგრამ სწორედ ეხლა, როდესაც საქართველოს ამის უნარი აქვს, სწორედ ეხლა არის საჭირო ჩვენ ამაზე ხელი მოვაწეროთ, რომ დავეხმაროთ მსოფლიოს. თქვენ კარგად იცით, ესეც არის ანატოლი იუნიცკის გამონათქვამი, გემახსოვრებათ ჩემგანაც და მისგანაც, რომ დედამიწა არის ერთი მთლიანი ოთახი, სადაც არ არის ტიხარები. და ამ მთლიან ოთახში იგულისხმება ისო, თუ სადმე ნიადაგს არ აქვს, ასე ვთქვათ, ნაყოფიერება, და საქართველოს რანაც დღეს აქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ ხვალ საქართველოსაც არ ექნება. და ეს იცით, რომ ბუნებრივი მოვლენების, დაბინძურების, კოსმოსიდან წამოსული თუ აქ განვითარებული მოვლენებიდან კარგავს ნიადაგი თავის თვისებებს, იფიტება და მას აუცილებლად ჭირდება ისეთი პირობების შექმნა, რომ მან, ასე ვთქვათ, გააკეთოს თავისი ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, მისცეს ადამიანს ნატურალური პროდუქტის მოყვანის საშუალება, მისი მიღების საშუალება, კვების კუთხით თუ სხვა კუთხით, განვითარების საშუალება, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა, რომ შეინარჩუნოს ის, რაც არის და გაუმჯობესდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მოდით აქედან დავიწყოთ, ჩვენ რახან ბიზნეს პროექტებს საუბრობთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ესე იგი, სასუქის ბაზარი შევისწავლოთ. ჩვენ, მეგობრებო, მე და თქვენ, არანაირი საჭიროება არ არის, რომ ჩვენ ჩავართოს ამ პროცესში, იმიტომ რომ ეს უკვე კომპანიამ გააკეთა. გამზადებული, ასე ვთქვათ, გამზადებული პროცესი მიდის, სადაც კომპანიამ შეისწავლა ბაზარი და ჩვენ გვაძლევს ციფრებს. რას ნიშნავს ბაზრის მოცულობა 2021 წლისათვის? შეადგენდა 200 მილიარდ დოლარს. ესე იგი, მსოფლიო მოთხოვნა სასუქზე ასტიმულირებს მისი წარმოების ზრდას სპარსეთის ყურის რეგიონში, მაგალითად, ხო? ხა, წარმოიდგინეთ თქვენ, რომ
თუ 21 წელში ასტიმულირებდა ეს მოთხოვნა ბაზრის სასუქთან დაკავშირებით, რა იქნება ხვალ 0 და 5-10 წლის მერე. ეს იქნება უდიდესი სტიმული, ხო? აი მაგალითად ახლა ქვეყნებიც არის განხილული, რომ აფრიკაში 7%-ია და რა თქმა უნდა ასტიმულირებს ამ პროცესის განვითარებას, ამერიკაში 15%-ია დარჩენილი, აქ სამხრეთ ამერიკა 21%-ია, ხო? და 55%-ია დანარჩენი. ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტიურად ნახევარი დაკარგულია და ეს დანარჩენი იმის ხარჯზეა, თქვათ, ერთ-ერთი რომ საქართველოს ჩავთვალოთ, რომ ნიადაგი არის, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ ნაყოფიერი. გადავიდეთ შემდეგზე. როგორ გამოიყურება სასუქის ბაზარი? სასუქის მოთხოვნა ბაზარზე რას ნიშნავს? პროგნოზის მიხედვით, ორგანული სასუქის რაოდენობა მცენარეული ცხოველური თუ მინერალურ საფუძველზე გაიზრდება და მთავარი გეზი სამყაროს აქ იქეთ, რომ ეს უნდა იყოს შედარებით უსაფრთხო, სასარგებლო და ყველა აუცილებელი მიკროორგანიზმით სავსე პროდუქტები უნდა იყოს შიგნით. ეს ნიშნავს, რომ სასუქის ბაზარზე ეს ყველაფერი უნდა იყოს დაცული, რომ ბაზარზე მას ეჭიროს, ასე ვთქვათ, სახელი, იმიჯი, რეკლამა, მოთხოვნადობა და ასე შემდეგ, ხო? ამ ძვირფასი ადამიანის დანახვაზე გული მეხსნება და მე მგონი თქვენც ეგრე ხართ. იმიტომ რომ უკეთილშობილესი, უწმინდესი ადამიანი სიკეთის და სიყვარულის დანერგვას რომ მოანდომა მთელი თავისი ცხოვრება, რომ აკეთებს თავის საქმეს გვერდზე არ იყურება, არავის არავინ აღარ აინტერესებს, ვინ რას ლაპარაკობს ამაზე, პრობლემები და გადაჭრა სხვა, მან თავისი აზროვნებით, თავისი შემოქმედებით, თავისი მოღვაწეობით უნდა აკეთოს ის 100%-იანი საქმე, რომელიც ემსახურება პლანეტას, სისუფთავეს, ხალხის გადარჩენას და ასე შემდეგ, მეგობრებო, ხო? დიახ, ესე იგი, ბიოჰუმუსი, ასე ნიშნავს უტერა, ნიშნავს ბიოჰუმუს, ეს არის ბუნებრივი ორგანული სასუქი ნიადაგისათვის. აი ნახეთ უყურეთ, რომელიც მიღებულია წვიმის ჭიების სპეციალური სახეობების მიერ კარგად შერჩეული ორგანული ნარჩენების გადამუშავების შედეგად. აი ხა თქვენ რასაც უყურებთ, აი სწორედ წვიმის ჭიებია გამოსახული აი ამ ნიადაგზე, მეგობრებო, რასაც ივნისს კი გაჩვენებთ თქვენ. ის შეიცავს მცენარეების ზრდისა და განვითარებისათვის აუცილებელი მინერალების, ფერმენტების, ვიტამინების, ასევე მაკრო და მიკროელემენტების კომპლექსს. ნახეთ რამდენი რამე ამ ნიადაგში. და თუ კი ჩვენ ამ ნიადაგს გამოვიყენებთ, თქვენ არ იცით წინ რა გველოდება, ხო? ბიოჰუმუსი, ახლა კიდე მეორე მხრით არის ახსნილი, მეორე მხრიდან ეს რა არის ბიოჰუმუსი. ბიოჰუმუსი უტერა იძლევა ეკოლოგიურად სუფთა მოსავლის მიღების გარანტიას. ასტიმულირებს სასარგებლო მიკროორგანიზმებისა და ფერმენტების ბუნებრივ სასიცოცხლო აქტივობას. აძლიერებს მცენარეთა იმუნიტეტს, აღადგენს დეგრადირებული ნიადაგის ნაყოფიერებას. ზებით რაზეა ლაპარაკი? ის რაც არის დეგრადირებული, იმის გამოკეთება უნდა დავიწყოთ. ვიფიქროთ ჩვენ ქვეყანაზე, საქართველოზე. თუმცა ეს გათვლილია მსოფლიო დონის პროექტია, მაგრამ ჩვენ დღეს უნდა გავაკეთოთ აქტივობები, სწორედ იმიტომ, რომ საქართველოს მიწაზე, საქართველოს ხალხზე, ჩვენს საზოგადოებაზე ვიფიქროთ და ხვალზე უკვე რა პერსპექტივები აქვს ამ ბიოგუმს, ამაზეც ვისაუბრებთ, ხო? აძლევს მცენარეთა იმუნიტეტს და აღადგენს დეგრადირებული ნიადაგის ნაყოფიერებას. სრულიად უსაფრთხოა ნებისმიერ კონცენტრაციაში და ნებისმიერ ნიადაგში. ეგ რამდენიც არ უნდა გამოვიყენოთ ჩვენ ნიადაგზე, ჩვენ იქ არაფერს არ დავაზიანებთ. პირიქით იქნება ძალიან კარგი. ან მიიღებს ნიადაგი იმ ნორმას, რაც მას სჭირდება. ეს როგორი რაღაცა, იცით, ორგანიზმი რომ ავიღოთ, ორგანიზმი. და როცა ჩვენ ღებულობთ საკვებს, ჩვენი ორგანიზმი იღებს ხილი, ბოსტნეული და ასე შემდეგ, იმდენს, რამდენიც მას სჭირდება და რაც არ სჭირდება ზედმეტი არ მოუვა ორგანიზმს. რომ ჭამოთ გადაჭარბებული ვიტამინებით ხილი, ბევრი და ასე შემდეგ, უარ დაგვაზიანებს, ნუ მონელება სხვა საკითხია, მაგრამ ზოგადად ორგანიზმს არ დააზიანებს. სამაგიეროდ მთავარი რა ხდება აქ, რომ მაგალითად ნი ორი ხახვი შეგვიძლია ჭამოთ უამრავი, მაგრამ რაც არის ის ნივთიერებები ანტივირუსული თუ ანტი რაღაცისთვის, ანტიონკოლოგიურისთვის შექმნილი, ის იმდენს მიიღებს ორგანიზმი, იმდენს შეითვისებს, თავარია უნდა იქონდეს შეთვისების, მაგრამ მაინც შეითვისებს, ამიტომაც არის ის, ასე ვთქვათ, უსაფრთხო. სწორედ ესე არის ნიადაგი. ეს გუმუსი უფრო სწორად ნიადაგი კი არა, გუმუსი არის შექმნილი იმისათვის, ბიოჰუმუსი, რომ რამდენიც არ უნდა მიაწოდო ნიადაგს, ის მას არ დაწვავს, არ დააზიანებს და მიიღებს იმდენს რა გამოფიტვის დონეც აქვს მას. იმდენს მიიღებს, მიხდით?
სრულიად უსაფრთხო ნებისმიერ კონცენტრაციაში, ნებისმიერ ნიადაგში. ეს დავიმახსოვროთ. წარმოადგენს 100% ორგანულ სასუქს. შემდეგი. ჩვენ ახლა აქ ვატარებთ პრეზენტაციას და ჩვენ ვხედავთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას. ვლაპარაკობთ ჩვენ გუმუსის ნიადაგზე, ვაკეთებთ ინვესტიციებს, რომ ჩვენ ამ პროექტს ხელი შეუწყოთ, რას უწყობთ ხელს, რომ შეიქმნას ქარხანა დუბაიში, სადაც ამაზე დაც ვილაპარაკებთ, სადაც უნდა იყოს წარმოება მსოფლიო დონისათვის აი ამ პროდუქტის. და ამ დროს ხედავთ გამზადებულ პროდუქტს, აგერ ასეთ პლასტმასის საინტერესო ქილებში, რომელიც უკვე იყიდება ბაზარზე. ნიადაგის ელექსირი ქვია ამას, უტერა, ნიადაგის ელექსირი. ნახე, აწერია პირდაპირ უტერა. ეს არის ბიოლოგიურად აქტიური სასუქი მცენარეებისათვის, რომელიც შეიცავს ჰუმინური მჟავების მარილებს, ფულრის მჟავებს, ასევე აგრონომიულად ფასეული მიკროორგანიზმების თელ სპექტრს მაღალი კონცენტრაციით. ეს უკვე არსებობს. ეს იცით რას ნიშნავს? როდესაც მინსკის ქარხანა ამას უკვე ამზადებს და უშვებს ბაზარზე და ინტერნეტ საიტებზე იყიდება. თქვენ წარმოგიდგენიათ, იქ სადაც ჩვენ ფუძნებთ დღეს. დუბაიში. იჯარით აღებულ ტერიტორიაზე, სადაც შენდება ქარხანა. მინსკში რაც არის გაკეთებული ამ დონეზე, ის პატარა გაყიდვები ხდება, მაგრამ ეს პატარა გაყიდვებში სხვა შექმნა ანატოლი მინსკი, მე შექმნა მეგობრებო, სოფლიო დონის პროდუქტი, რომ პლანეტა გადაარჩინოს, გადაარჩინოს და უპიცა განსაკვები რომ მეტი იყოს ხალხი რომ დანაყრდეს ამით, გამოიყენა ნიადაგი გადავარჩინოთ, ეკოლოგიურად გადავარჩინოთ ნიადაგი, აი ამ განაყოფიერებით, ხო? ამიტომ განოყიერებით ბოდიშით, ხო? აი ამიტომაც ასევე აგრონომიულად ფასეული მიკროორგანიზმების თელ სპექტრს მაღალი კონცენტრაცია შეიცავსო. ესე იგი მიაწოდოს გარედან ბუნებრივი მაღალ კონცენტრირებული ისეთი ჰუმუსი, რომ ნიადაგმა განიცადოს ასე თქო, გაღვივება და მეტი ნაყოფი მოგცეს, ხო? დავაკვირდეთ. ბიზნესი, რომელზედაც დღეს ჩვენ ვილაპარაკეთ, დაწყებული პროცესია და უკვე გაპიარებულია. ეს პროდუქტი დამზადდება დიდი მასებისათვის იმ ქარხანაში, სადაც ჩვენ გავაკეთებთ ინვესტიციებს და ამ ინვესტიციებს ძალიან მალე მივიღებთ ამონაგებს. შეიძლება იმაზე მალე, ვიდრე ტრანსპორტიდან. გამიგეთ? იმიტომ ეს არის სწრაფი მექანიზმი, სწრაფი პროცესი. ნახეთ, როგორ იქმნება ეს ელექსირი? ხო, საინტერესოა ეს, ხო, უკვე შექმნილია, გამოყენებულია. მე მეცაც გეტყვით, ჩატარდა მინსკში ეკოტექნოპარკში შეხვედრა, სადაც წავიდნენ ადამიანები, ნუ ვისაც ჰქონდა სურვილი რომ ბელორუსიაში წასულიყო და მათ ესენი წამოიღეს თავიანთ სახლებში და თუნდაც აი ეს ერთი კილო ვინც იყიდა და წამოიღო, ამაზე საუბრობენ ძალიან ბევრ ვებინარებზე, რომ მოიტანეს, ქოთანში გამოიყენეს, ბოსტანში გამოიყენეს, კიტრის მოყვანის დროს გამოიყენეს, კარტოფილისთვის გამოიყენეს, ყვავილები მოიყვანეს, გამოიყენეს და მათ ეს უკვე დაინახეს, სად, რამდენი, როგორ გამოიყენონ და რა მიიღეს აქედან გაყვირებული, აკაშკაშებული ყვავილები და მცენარეები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გააკეთეთ ჩვენმა პარტნიორებმა, ჩვენ რო წასულიყავით. პანდემიის პერიოდში იყო ეს შეხვედრა, როდესაც პირველი სახეობის ჰუმუსები იყიდებოდა, აი ასეთი მიწის სითხეც იყო და ისიც იყო, ხო, ხო, წაიღო ეს სახლებში, თითქმის ყველა მიყიდა და ჩვენ რო ვიყოფილიყავით, ალბათ მე შემეძლოთ ჩემს პატარა ეზოში, მაქვს ქალაქგარეთ ეზო, სადაც მე მას გამოვიყენებდი, ამოვიყვანდი ამ მცენარეს და მე მე თქვენ ამას გაჩვენებდით. მაგრამ ნახან მე იქ არ ვიყავი, ну, ასე ვთქვათ, ბევრი წაბაგე, უნდა წავსულიყავ და მე ეს ყველაფერი გამეხორცელებინა, ну, მაგრამ ბევრ ამზე ვიყავი დამოკიდებული და ჩვენი გვერ მოხდით. მაგრამ არ არის პრობლემა. წავალთ კიდევ. სამაგერო დუბაიში რო გაიხსნება ქარხანა, იქ აუცილებლად წავალ, მეგობრებო. ელიქსირი უტერა იქმნება კარგად შერჩეული ნიადაგისათვის სასარგებლო აერობული და ანაერობული ელემენტების დახმარებით, რომელთა განვითარებისათვის გამოიყენება კვების საავტორო უფლება. ნახეთ, საავტორო უფლება ფორმულის აღებული აქ ანატოლი ნინსკის მეორე ასეთი ფორმულა მსოფლიოში არ იქნება და ის რაც მოაქ ანატოლი ნინსკის ჰუმუს უტერას, აი რასაც მოიტანს, რა შედეგსაც მოიტანს, გემოთი, ფერითაც, რაოდენობითაც, ხარისხითაც პროდუქტი, თქვენ ნახავთ, რომ აბსოლუტურად გადაწონეს ყველა იმ ჰუმუსებს, ასე ვთქვათ, რომელიც არის დღეს არსებული, თუნდაც საქართველოს ავიღოთ, არ ლაპარაკობ ახლა სხვა ქვეყნებში რა ხდება. შემდეგ ნედლეული სახით გამოიყენება. რა არის გამოყენებული? მურა ნახშირი, მელასა, ცენარებია სუდა ნახშირი საიდან მოდის, თაფლი იცით კარგად, ბიოჰუმუსი,
რაც ანტონიოსთვის გამოყავდა კიდე დამატებული ესენი დამატებითი ორგანული ელემენტები და კიდევ არის ორგანული ელემენტები, რომელიც ბიოლოგიური მასალა და ეს ემატება. აი ამ ყველაფრისგან შედგება ბიოჰომოსი უტერა. შემდეგ ელიქსირის უტერას მიღების ეტაპები აქვს. როგორ მიიღეს, ესე ხო ეს ფაშა თქვა ჩაყარეს ერთ დიდქვაბში და უცებ გახდა ეს ასე ვთქვათ ისეთი ნიადაგი გუმუსი, რომელიც დააყარა, მიაყარა, მოაყარა და ყველაფერი გაკეთა. ესე არ არის, რა თქმა უნდა. ნახეთ, რა არის ეს პირველი ეტაპია? ტორფის ნახშირის მიწოდება. ესე იგი, ავიღეთ რაღაცა ტერიტორია, ეს იქნება უდაბნო, თუ იქნება მიწა ნიადაგი, შავმიწა თუ ყავისფერი თუ თიხის თუ რაღაცის. მნიშვნელობა არა აქვს. აიღეთ თუნდაც უდაბნო. პირველი ტორფის ნახშირის მიწოდება მივაწოდეთ. გაკეთდა ეს. მეორე ეტაპია ჰუმინური მჟავების ექსტრაქცია. რო გითხათ, ეხლა ყველა ტერმინოლოგიაში ვერ ყვები, ნამდვილად არა. ვერ გავხდები ეხლა ბიოლოგი, ქიმიკოსი და ასე შემდეგ, მაგრამ ავკრიფოთ Google-ში ჰუმინური მჟავების ექსტრაქცია და გავარკვიოთ რა არის, თუ ძალიან გვინდა. მესამე, შემცველობის ოპტიმიზაცია, მჟავიანობის დონის კორექცია. ეს რო აირია ერთმანეთში რაღაცა ბადით, შემდეგ მისი ოპტიმიზაცია მოხდა. აი შემცველობა ხო აირია, ოპტიმიზაცია ნიშნავს დახვეწო მისი რაოდენობა, მჟავიანობის დონის კორექციას ახდენ, რომ ეს მჟავიანობა აიწიოს. მეოთხეა ბაქტერიალური ინოკულანტის შეყვანა, ესეც არის ნივთიერება ბიოლოგიური, რომ დაამატონეს, შეიყვანონ და აქციონ, ესე იგი გუმუსად. და მეხუთე, გადამუშავება ნიადაგის ელექსირში. ეს ყველაფერი, სადაც არის ნიადაგი, როგორიც არ უნდა იყოს, ამ ნიადაგში ყველაფერი შედის და აი ეს მთლიანად კეთდება, როგორც თავიდან ვთქვით, იქ წვიმიჭიები და ასე შემდეგ, აი ნიადაგში ხდება ეს და იქ კეთდება, ასე ვთქვათ, ეს ფორმულა. ფორმულა კეთდება, ხო? შემდეგ ელექსირი რასაკეთებს? ეხლა ეს რო შეიქმნა ხუთ ეტაპად, ამას თავის ვადა ჭირდება. ესე იგი, იმ ქარხანაში, სადაც უნდა დამუშავდეს აი ეს ფორმულები და შეიქმნას ეს ნივთიერებები ერთად მოთავსდეს მერე ქილებში და გაიყიდოს, ბიზნესია, ძალიან დიდი ბიზნესი და ჩვენ ყველანი თანამონაწილეები გავხდებით აი ამ ბიზნესის. რო გავაკეთებთ ამ ქარხანას, დაიწყება მერე რეალიზაცია ამ ყველაფრის და მთელი მსოფლიო უნდა მოიცვას ამ პროდუქტის რეალიზაცია, მეგობრებო. რა ვიცი, ახლა რა პროდუქტი დავასახელო, რომელიც მთელი მსოფლიოა მოცული, რა პროდუქტი დავასახელო, არ ვიცი. თუმცა პირობები მარკეტინგული, თქვენ კარგად იცით, რომ იქ არის ჩადებული სადისტრიბუციო სისტემა, რომელიც სადისტრიბუციო სისტემა, რომელიც სხვადასხვა ქვეყანაში განვითარდება და შესაძლებელია, მე ჩემი მხრიდან ვერ გეტყვით დარწმუნებით, მაგრამ შესაძლებელია, რომ სადისტრიბუციო სისტემასთანაც ჩვენ გქონდეს კავშირი, თუ ჩვენ ეს გვენდომება და ჩვენ ესენი შემოვიტანოთ. ნახოთ ხო ეს ყველაფერი როგორ იქნება. მთავარი ის არის, რომ მთავარი წყარო, ასე ვთქვათ, ჩვენი დივიდენდები იქნება სწორედ იმ ქარხნის მოგებიდან რამდენი წელი განაწილდება, ხო? ნახეთ, ელექსირი ამაღლებს მოსავლიანობას. მოსავლიანობის ამაღლება ნიშნავს, თუ დღეს მე მაქვს რაღაცა ჰექტარი მიწა და მასზე მომყავს რაღაცა რაოდენობის პროდუქცია, ის უნდა გაათმაგდეს და გაასმაგდეს. იმდენი უნდა მოვიდეს. ამაღლეს მოსავლიანობას, იგი მეტი მოსავალი უნდა მივიღო. და სასოფლო სამეურნეო პროდუქციის ხარეს მოსავალი არა მარტო რაოდენობრივად და რაღაც ნაგავი იყოს, არა, საუკეთესო და ბევრი. ნახეთ პომიდორები როგორ გამოიყურება. აჩქარებს მცენარეთა ზრდასა და განვითარებას. გარდა იმისა, რომ ეს უნდა იყოს ხარისხიანი, მოსავლიანი, ბევრი იყოს და სადაც ხარისხიც იყოს, აქ მთავარი რა არის? თუ ახლა ორ წელიწადში ერთხელ მოხდება ეს, რა თქმა უნდა, ბიზნესისთვის არის დამღუპველი. ამიტომ ბიზნესი, მეგობრებო, სადაც იდება დიდი ფული და მოსავალი უნდა მივიღოთ მალე, ამას ჭირდება დაჩქარება. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ბიოლოგიურად ვითარდება ყველაფერი, ამას თავის ეტაპები აქვს, ჰუმუსის დამუშავებას, ნიადაგის განაყოფიერებას და ასე შემდეგ, ეტაპები აქვს, ამას ხოლმე დააჩქარებ, ხო? აჩქარებს ეს თვითონ პროცესი ამ გუმუსის განაყიერებულ ნიადაგს აქვს წრაფი უკუგება. აჩქარებს მცენარეთა ზრდასა და განვითარებას. არახელოვნურად, არამედ ბუნებრივად წრაფი ქმედებები აქვს, გამიგეთ, როცა ეს შედის ნიადაგში, ბუნებრივად. აი მაგალითად ერთ მაგალითს მოგიყვანთ აქ. არის საქართველოში ესეთი ადგილი, ხულოს რეგიონი. ეს არის ზღვის დონიდან ძალიან ყველაზე მაღალი ადგილი. სადაც ნიადაგი არის ისეთი რბილი, რო დადიხა, თოვლის ყვავილები ამოდის, მე ვარ ნამყოფი. და ამ ადგილზე უმეტესი წილი ზამთარი და თოვლია და ზაფხული არის ცოტა, მაგრამ ის ზაფხული, როდესაც არის, რახან მაღალი ადგილია, მზის გამოსხივება, დასხივება იქ არის ძალიან დიდი დოზით. და მე ვარ ოჯახში ნამყოფი, მაღალ რეალობას გიყვებით, სადაც მითხრეს, ჩვენ რო აქ ჩამოვდივართ თოვლის მერე და საქონელი ჩამოყვავს საძოვრებზე, ხო? პირველ მოსავალს ვიღებთ ერთ თვეშიო.
მეორე მოსავალს ვიღებ სეზონის ბოლოსო. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. ის განოპირებული ხო არის ნიადაგი მზისგან და იქ ბუნებრივია ეს გუმუსი, გარშემოსულ ბუნებრივია, ნეშომპალა ბუნებრივია და თვითონ ეს რბილი ნიადაგი, რომ დააჭერს ეს მზე ერთ თვეში მოდის მოსავალი. ორჯერ იღებენ ერთ სეზონზე მოსავალს. გაკვირვებული ვიყავი ეს, რომ მითხრა მეპატრონემ, მებაღემ, რომელიც იქ აკეთებდა თავის ბოსტანს, ასე ვთქვათ, და მოყავდა კომბოსტო უზარმაზარ ზომებში. აი, ძალიან მაღალი ხარისხის. რაც მე იმ ბოსტანში ვნახე, საქართველოში პირველად მოხდა ისეთ ადგილას, სადაც ნახე საოცრება ბოსტანი, სადაც არ არის გამოყენებული აბსოლუტურად ბიოლოგიურად სუფთა პროდუქცია, მოდის ხულოს რაიონში მაგ მეგობრებო ეს ნანახი, ერთ-ერთ სოფელში. ფერდობებზე აქვთ ეს ბაღები და ბოსტნები გაკეთებული და რო გითხრათ ეხლა აბსოლუტური სიმართლე, რა არის მათი გუმუსი გეტყვით. საქონლის ბაგე, სადაც ბაგეზე ყავთ დაბმული საქონელი, ბოსლები რო ქვია, ბოსელი და ტუალეტები, ყველაფერი არის სულ ზევით და ქვემოთ ფერდობზე არის ბოსტანი. და ისეთი მზე არის, ისეთ ხარისხშია მზის სხივი, მეგობრებო, რომ იმ ჩამონალექი, ასე ვთქვათ, ეს ნეშომპალა არის თუ ასე ძახით ფუნა თუ რაც არის, ის გამოწყასაც ასწრებს და ზემოდან რო ირეცხება წყლით, რა თქმა უნდა წყლითაც ირეცხება, იწვება და ასე შემდეგ, ჩადის მერე და მთელ ბოსტანს ანოყიერებს. ეს როგორი პროცესი ვნახე მე, იცით, გაოცებული წამოვედი იქიდან, ცხოვრებაში არ ამოვიდა ეს ჩემი მეხსერებიდან არ ამოშლილა და სულ მაღაზე ვფიქრობდი. როგორი მექანიზმით შეიძლება ერთ სეზონზე, ესე გაზაფხული რომ იწყება, იქ თოვლის ამოც აპრილის ბოლოს დნება, მე მგონი მაისში, ხო? ერთ სეზონზე, ერთ ზაფხულში ორ მოსავალს რო აიღებს ადამიანი, ორჯერ რომ მოიყვანს კომბოსტოს, ორჯერ მოიყვანს პომიდორს, ორჯერ მოიყვანს ყველაფერს, ხო? საოცრება და თქვენ ხო იცით რომ მეცხოველეობაც იქ რო ერეკებიან, მანქანებით გადაყავთ ხოლმე ხულოში მეცხოველეობას, ვინც ეწევა, მერე ჩამოყავთ დაბლობში და ხულოში აყავთ ხოლმე ეს საძოვრებზე. იქ ისეთი დოზით მოდის ბალახი, ისეთი დოზით იკვებებიან ეს საქონელი და ძროხები, რომ მათი კარგად იცით არაჟანიც რძეც, კარაქიც არის, არ ვიცი რა ხარისხის ცხიმიანობით გამოირჩევა. გამიგეთ? ესე იგი, ბუნებრივი გუმუსები იქმნება ისედაც. უბრალოდ ეს შეიძლება მხოლოდ ხულოს რაიონში მოხდეს. ხულოს რაიონში შექმნილი ეს ბუნებრივი მდგომარეობა ვერაფრით ვერ აიღებს და ვერ გადაიტან კახეთის ტერიტორიაზე. ხვდებით ანატოლიონიც კი რა გააკეთა? ის რაც ბუნებრივად ხდება, ის გააკეთა ბუნებრივად, სადღაც ქარხანაში აკეთებს და მერე ეს იმდენი დოზით აკეთებს, რომ ყველგან წავიდეს. ხულოს რაიონში რომ შეექმნათ ასეთი დოზით ეს გასანაყიერებელი, ასე ვთქვათ, გუმუსი, რაც იქ ბუნებრივად კეთდება, არ ვიცი რა ბიზნესი ექნებოდათ, რომ ეს გადასულიყო ქილებში, ბოთლებში, მიწაში და მერე ეს გაყიდულიყო კახეთში. სიტყვაზე ვიძახი, ხო? და იქნებოდა საოცარი შედეგები იმ კახეთშიც. კახეთში ეს ვერ მოხერხდება, ასეთი დოზი იქ სხვა შრომაა საჭირო, რომ ასეთი ბუნებრივი მოიყვანო და იქ სხვა მზეა და სხვა ტერიტორია და პატარაა ეს ხულოს რაიონი. თუმცა ეს მე ჩემი თვალით ამაქ ნანახი, მე როგორც ახლა ძალიანაც მინდა და მიყვარს, რომ ბიზნესი ვაწარმოო და დიდი იდეები მაწუხებს, მაგრამ აზრად არ მომივიდოდა, ხო? ყველა ანატოლიონიც კი ვერ იქნება. მაგრამ ფაქტია, რომ ამ ადამიანმა ახლა კოსმოსური პროექტების შემდეგ ამის შექმნა, ამ იდეის განხორციელება და ამის მოფიქრება, წარმოიდგინეთ, ამის მოფიქრება, თუმცა ბელორუსიას არც მეურნეობა აკლია, არც მეცხოველეობა აკლია. თქვენ კარგად იცით, რომ ძის პროდუქტებიდან დაწყებული და თუნდაც ის მცენარეა თუ რაც არის, რა ტყეები აქვს, რა ტყეპარკები აქვს, რა მცენარეები აქვს, არ ვიცი, გაოცებული წამოვედი ბელორუსიიდანაც. საოცრებაა, კორპუსები ტყეებში ცხოვრობს ხალხი და ასეთ ეკოლოგიურ სუფთა გარემოში ზრდიან შვილებს. მიუხედავად ყველაფრისა, მან იფიქრა მთელ პლანეტაზე და მთელ საზოგადოებაზე და ზოგად მდგომარეობაზე, რაც მსოფლიოში ხდება დღეს. მიხდით, ხო? ეს ადამიანი არ არის დაბადებული იმ პატარა აზრებისთვის და მიზნებისათვის, რომელიც შეიძლება შენს ტერიტორიაზე ფულის აკეთებათ აკეთო, თორე მას რომ ფულის კეთება და ჯიმეზე ეფიქრა, ეს დომებოდა, მეგობრებო, ხო? ბელორუსიაშიც ამას ძალიან მაღალ დონეზე აიყვანდა. თუმცა ბელორუსის მოსახლეობისთვის აღარ მისხის გაფანა უკვე ამზადებს ამას და რა თქმა უნდა პირველში თავის ქვეყანაზეც იფიქრა. მაგრამ აქ არის გლობალურ პროექტებზე ლაპარაკი და მოტივაცია ძალიან დიდი გვაქვს, რომ ჩვენ ამაში ჩავერთოთ, ხო? ესე იგი, მცენარეთა ზრდას და განვითარებას აჩქარებს უკვე ვთქვით, აღადგენს და ინარჩუნებს ნიადაგის ნაყოფიერებას, არეგულირებს და ნორმაში მოჰყავს ნიადაგის pH-ში, იცავს მცენარეებს დაავადებისა და მავნებლებისაგან. დაავადებები და მავნებლებია სწორედ, რომელიც აფუჭებს იმ ბუნებრივ ბოსტანს, რომელიც ადამიანს აქვს სახში,
და აი ამისგანაც კი იცავს ეს ჰუმუსი და ცალკე არ დაგჭირდება. შხამ ქიმიკატები შეყვანა ნიადაგში და მცენარეების ზემოდან მორწყვა და კარტოფილების 2000-ში მორწყვა რაღაცა შხამ ქიმიკატებით, რომ ის გადარჩეს და კარგი კარტოფილი ამოვიდეს. ჩვენ რო გონია რომ საუკეთესო ვჭამთ, ის შხამ ქიმიკატებით არის განაყოფიერებული, რომ ჩვენ მივიღოთ საღი ხილი, საღი ვაშლი, საღი ეს აი რას ნიშნავს, ხდებით? აი ეს უნდა გამოვიდეს საერთოდ ხმარებიდან ეს ხამ ქიმიკატები და უნდა გადავიდეს მთელი მსოფლიო ჭკვიანი ადამიანები ამაზე, რომ თვითონ რო შეჭამენ ბუნებრივს, მეზობლისაც არ უნდა იყოს მოწამლული, გამიგე, თორე ის მეზობელი რო წამლავს, შესასაც აზიანებს, მაგრამ აქ წერია, რომ უტერას ელიქსირი იცავს ამ დაავადებებისაგან. დაავადებები ნიშნავს, რომ აი ესეთი მცენარეებისაგან დაიცვას არა შხამ ქიმიკატებით, არამედ ბუნებრივი საშუალებებით, მეგობრებო, ხო? ესე იგი, უტერას უპირატესობები, პროდუქციის უპირატესობების ლაპარაკი საერთოდ ნებისმიერ საკითხში ძალიან მიყვარს. ნახეთ, რა არის უპირატესობა? საწყისი ნედლეულის სახით ნატურალური ბუნებრივი კომპონენტების გამოყენება. რას ნიშნავს საწყისი სახით ნედლეულის სახით ნატურალური კომპონენტების გამოყენება? საწყისი ნიშნავს აი ის, რომ მუშავდება გუმუსი, რომელიც უნდა მრავლად მოვიდეს, რომ გადავიტაროთ ჭურჭელში და შემდეგ სოფლიო იყიდოს, ხო, ამ ქარხნიდან. აი ამ საწყისში სულ ყველაფერი არის ბიოლოგიურ ადგილებზე მოყვანილი და იქიდან არის შეტანილი, გამიგეთ? შემადგენლობაში ჰუმინური შავების ყველა მარილის და აგრონომიულად ფასეული მიკროორგანიზმების სრული სპექტრის არსებობა. ნუ ის რაც ჭირდება მას ბუნებრიობისთვის, ბიოლოგიურობისთვის და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის გათვალისწინებული და ეს სპექტრი მასში ბუნებრივად არსებობს, მეგობრებო. მოდიშით. დიახ. ორგანული შენაერთების დაბალანსებული შემცველობა, რა თქმა უნდა, დააბალანსოთ, რომ მივიღოთ ხარისხიც, რაოდენობას ასე შემდეგ და პროდუქტი მიეკუთება უსაფრთხო, ნაკლებად საშიშ ნივთიერებების კატეგორიას. ეს ესე უნდა ჩაიწეროს, თორე საშიში აბსოლუტურად არ არის, მაგრამ კანონით უნდა ჩაწერო ასეთ პრეზენტაციაში ეს აუცილებლად, ხო? ეს ჩვენი უპირატესობები და ამ სასუხს არ გააჩნია ანალოგი. ჩვენ თქვით თავში, რომ ანატოლი უნისკი, რასაც აკეთებს ავტორო უფლებით, ის არავის არ ექნება და არც ანალოგი არ აყავს, იმიტომ რომ მისი შექმნისთვის ნათეთ გამოყვანილი იქნა წვიმისჭიების ცალკე სახეობა, რომელიც სხვა არ აქვს. შემუშავდა კვების საავტორო ფორმულა, აი ეს ფორმულა, რომელსაც სხვა ვერანაირ გამოიყენებს. შეგროვდა ნახეთ რა მაგა რაღაცა წარიკითხა ახლა. შეგროვდა ნიადაგის ბანკი ნაყოფიერი. რა არის ნიადაგის ბანკი? ადამიანის მიერ ხელუხლებელი ნიადაგიდან, რომელიც ჩამოიტანეს ბელარუსში პლანეტის 5 კონტინენტიდან, 105 ეკოლოგიურად ცუდა რეგიონიდან. თქვენ ისიც რა იყო ეს? ეკოტექნოპარკში, ეკოფესტივალზე დაევალა ყველა ქვეყანის კურატორს, გაეგებინებინა თავისი ხალხისთვის, რომ უნდა წაგვეღო ჩვენი ქვეყნიდან სუფთა მიწა ბელორუსიაში ეკოტექნოპარკში. ეს გააკეთა ხალხმა ისეთი სიყვარულით, ვერ წარმოიდგენთ, ასე პარკები და ყველამ თავისი მიწა ჩამოიტანა, ეძებდა სადაც თვითონ ცხოვრობდა, რაც შეიძლებოდა სუფთა ნატურალური ადგილიდან აეღო. ეს ნიადაგი და ეს მიწა, თავიანთი მიწები, ამდენი ქვეყანა მონაწილეობდა ეკოტექნო ეკოფესტივალზე და ეს ყველაფერი ჩავიდა მინსკში და ეს იყო წლები 17-18 წელი. საერთოდ არ ქონდა ჩვენ წარმოდგენა ეს ნიადაგი რაშინა გამოეყენებინა, თუმცა თქვენს რომ აი ამ ეკოლოგიური გარემოსის გუმუსისთვის, ამისთვის, იმისთვის, მაგრამ როცა ჯერ პროექტი მოსმენილი არ ქონდა, ვერც კი წარმოგვედგინა, რომ ჩვენი ჩატანილი მიწა, საქართველოს მიწა, რომელიც ჩვენ სხვადასხვა რეგიონებიდან ავიღეთ და წავიღეთ, რაში მონაწილეობდა აი ამის შექმნაში. შეგროვდა ნიადაგის ბანკი ნაყოფიერი. აი ნახეთ რამხელა როლი ვითამაშეთ ამ პროექტის გახორციელებაში ანატოლი უნისკისთვის, იმიტომ რომ ეს ხალხს არ დაეკეთებინა. ეს ნიადაგი რო ჩასულიყო იქ საქართველოს, ესტონეთიდან, ლატვიიდან, რა ვიცი საიდან აღარ, ხო, საიდან აღარ ჩავიდა. ეს ნიადაგები აქ წერია 5 კონტინენტიდან, 105 ეკოლოგიურად სუფთა რეგიონიდან ჩავიდა, მეგობრებო. ეს რა თქმა უნდა იქ შემოწმდა, ბევრი უნდა ჩასულიყო, რომ ბევრიდან ყველაზე სუფთა მოერჩიათ, ეს ყველაფერი ადგილზე შემოწმდა და გამოყენებული იქნა აი ამ უნიკალურ პროექტში, რომელსაც დღეს სახელად ეწოდა უტერა. კარგით, მოდით აქედან გულის ამაჩუყებელი ინფორმაცია გითხარით. ხო, სერტიფიკაცია. რა არის სერტიფიკაცია? ყველამ კარგად ვიცით, ხო? აქ არის საჭირო
აუცილებლად ტექნიკური პირობები ძალიან მაღალი ხარისხის და არის ეს გაკეთებული ნიადაგის ელექსირის ტექნიკური პირობები ცალკე, ბიოჰუმუსის ცალკე, ნიადაგის ელექსირის ცალკე, სასუქი თხევადი ორგანული კომპლექსური მცენარეები, ტექნიკური პირობები ცალკე. ეს ნუმერაცია ნიშნავს ტექნიკურ შემოწმებას, მეგობრებო. აი სწორედ ამ მიწის მერე და ამ ყველაფრის მერე, რაც ადგილზე ჩავიდა, იქ მოხდა ამის შემოწმება და გაიცა სერტიფიკატი, რომ ყველაფერი არის ეკოლოგიურად სუფთა. აი ეს არის ეს სერტიფიკატები, შეგიძლიათ გაადიდოთ მერე და გაეცნოთ ასე შემდეგ. და ესეც აუცილებელი იყო, დოკუმენტი შექმნილიყო, ხო? ესე იგი შემოწმება გაიარა, კომისია გაიარა და დაიწყეს ეს პროცესები. და არსებობს დასკვნები ხარისხის შესახებ. თუ ვინმე, თქვა, ატარებს პრეზენტაციას დიდ საზოგადოებაში და თუ ვინმე აქვს ეს დასკვნების ინტერესი, მას აინტერესებს დასკვნები, მეცნიერულ დონეზე აინტერესებს ვერს. სხვათა შორის სოფლის მეურნეობებში ახლა ფერმერობა რო დაიწყო ხალხმა, მათ ყველაფერი აინტერესებს, დოკუმენტი ჭირდებათ, იმიტომ რომ როდესაც მას გექტარობით მიწას ამუშავებს და ამხელა ფული აქვს ჩადებული ამ ბიზნესში, მას უღირს რომ სეზონზე რამე ისეთი არ შეიტანოს, რომ ამ წააგოს მთლიანად მთელი თავისი, ასე ვთქვათ, ინვესტიცია, რატომ უნდა წააგოს? ამიტომ ითხოვენ ამას ყველაფერს ოფიციალურად შემოწმებას და სწორედ ამიტომ არის ეს დასკვნები ხარისხის შესახებ. წარმოდგენილი იქნა რესპუბლიკურ უნიტარულ საწარმოს ნიადაგმცოდნეობისა და აგროქიმიის ინსტიტუტი. ეს არის, მეგობრებო, ბელორუსიის, რა თქმა უნდა, სახელმწიფო სამეცნიერო დაწესებულებას ბელარუსის მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის ნიადაგის გამოყენების ინსტიტუტი. თქვენ ეხლა თუ ვინმეს გულში გაქვთ, რომ ბელორუსია რაღაცა სხვა გაერთიანებას ეკუთვნის და ასე შემდეგ, წარმოიდგინეთ ბელორუსიას მარტო იმიტომ ცენ პატივს, მას ეს ინსტიტუტები აქვს. რა ჩვენ აღარა გვაქვს? და ჩვენ რო გვინდოდეს რაღაცის პატენტი გავაკეთოთ, სერტიფიკატი, რაღაცა უცხოელები და მოვიწვიოთ, უცხოელებმა უნდა იყოს ტესტები, წაიღონ სადღაცა სხვა ქვეყანაში და რომელღაცა ინსტიტუტში დაგვიდასტურონ, რომ ჩვენი ნიადაგი არის კარგი სუფთა ბიოლოგიურად და ასე შემდეგ. ხვდებით რა მდგომარეობა გვაქვს? აქაც არის რაღაც ორგანიზაციები, რა თქმა უნდა, მაგრამ მათ ეს სტატუსები არ აქვთ. ბელორუსიას არ აინტერესებს. ევროპა მიიღებს ამ სტატუსებს თუ არ მიიღებს? რეალურად ეს ინსტიტუტები არის ძალიან მაღალ ხარისხში. თქვენ კარგად იცით, რომ იქ აი ეს დონე, მეცნიერული დონე საკმაოდ მაღალ დონეზე არის და ისედაც რუსული განათლება და მეცნიერება ყოველთვის იყო მაღალ დონეზე. თუ ვინმე არ მეთანხმებით, რა ვიცი, ეს ჩემი წარსული ასე იყო და დღეს ვინ რას ლაპარაკობს, არ ვიცი. ნუ ყოველ შემთხვევაში მე პოლიტიკოსი არა ვარ, მაგრამ თავარი რაც არის, ადამიანს თუ აქვს აზროვნება, გამოცდილება, ღვაწლი, ცოდნა, რა მნიშვნელობა აქვს რა ეროვნების არის და რა მნიშვნელობა აქვს რომელი ქვეყანაა ხალხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, გაუსვით ამას ხაზი ყოველთვის თქვენი პრეზენტაციის დროს. და არავითარ შემთხვევაში აქ არანაირად არ უნდა იყოს წამოწეული სადარი დარეგისტრირებული ბელორუსია თუ რა არის. სწორედაც ამაყვარო ბელორუსის ტერიტორიაზე არის ინსტიტუტი, რომელიც ადასტურებს მის ხარისხს. მორჩა, ბელორუსის სავაჭრო სამრეწველო პალატა, რომელიც ბოლო ბეჭედს უსვავს. გამგეთ? და თქვენ კარგად იცით, რომ ბელორუსის პროდუქტი, ნებისმიერ პროდუქტი აიღეთ, ისინი სხვა მხარესხს იცავენ და ამ ინსტაციებს გადიან. საქართველოში გაიხსნა ბელორუსის მაღაზიები, თბილისში ყოველ შემთხვევაში არის, სადაც ნაყიდი პროდუქტი არის 10-ჯერ მეტი ხარისხით, ვიდრე სხვაგან ნაყიდი თბილისში თუ საქართველოში დამზადებული. ბელორუსის მაღაზიაში ყიდულობთ რძის ნაწარმს, არაჟანს, კარაქს, რძეს, მას რა ქვია, არაჟანს, ხო თქვიეს არაჟანი და კიდე რაღაც ბევრ რაღაცებს მოკლედ თქვენ წარმოიდგინეთ, ხილი ასორტიმენტის ჯემებიც კი არის წარმოდგენილი ამ მაღაზიებში და უგემრიელესია. და რო იყიდით ფასით იმაზე იაფია, იქიდან აქ ჩამოტანილი, ვიდრე ჩვენი ჯემები მაღაზიაში. მოკლედ ამაზე არ გვინდა ვილაპარაკოთ, მაგრამ მე მინდა თქვენ გაგიხსნათ ხედვა, რასთანა გვაქვს საქმე. გამიგეთ, აქ ბელორუსია და რაღაც არაფერ შუაში არ არის, აქ არის მთავარი ხარისხის მაჩვენებელი და მოდი და გავსინჯოთ, ხო? ჩვენ ხო გავსინჯეთ პროდუქცია ბელორუსი, ჩვენ ხო ვიცით რა ხარისხია, ხო? ამიტომ ვეყნობით საკუთარ გემოვნებას და საკუთარი, ასე ვთქვათ, ექსპერტები გავხდეთ, საკუთარი კვების, საკუთარი შეხედულებების. მე ვარ ჩემი თავის ექსპერტი. მე მინდა რომ ჩემ თავს უთხრა, მე ექსპერტი ვარ. მე შემიძლია გემოვნებით, დაკვირვებით და ამ ყველა გაცნობით ამ მეცნიერული შრომების დავადასტურო, რომ მე ვადასტურებ ერთ-ერთი ექსპერტი მეც ვარ, რომ ეს არის ხარისხიანი პროდუქცია. გამიგეთ? ასე რომ ეს ყველაფერი პრეზენტაციებში გამოგადგებათ. პროდუქცია უტერა მოთხოვნადია. ეჭვიც არ მეპარებოდა, მაგრამ ეს უნდა წარუდგინოთ აუდიტორიას, ხო? უნდა წარუდგინოთ აუდიტორიას. მეურნეობაში მოიყარეთ სასარგებლო და გემრიელი ბოსტნეული ხილი და კენკრა საკუთარი სარგებლობისათვის. აი პატარა ერთ კვადრატულ ნიადაგზე, რომელიც შეგიძლიათ აივანზეც კი გააკეთოთ, იცით? აი საოცრება, მე ნანახი მაქვს
ისეთი პატარა მეურნეობა ტერასაზე გაკეთებული კორპუსში, სადაც პომიდორია ესეთი ასხია, ყვავილები მათ არ ქონდათ, პომიდორი და მწვანილი და მწვანე ხახვი და ტარხუნა. შოკში ვიყავი მეგობრებო. გასაგები ეს არ იყო უტერა, მაგრამ რითიც იყო, იმათაც გაუმარჯვეთ. რითიც იყო გაკეთებული ეს განგენ. ფაქტია, რომ ერთ კვადრატულზე შეგიძლიათ მოიყვანო ხარისხიანი, ბევრი, გემრიელი პროდუქტი. კერძო ფერმაშიო მოიყვანეთ და გაყიდეთ ნატურალური პროდუქტები ქიმიური დანამატების გარეშე. თქვენ მიირთვით ბოლო-ბოლო თუ არ გაყიდეთ. მებაღეობაში, აი იტალიაში ცხოვრობთ, ხო, ბევრი ჩვენი ახალ სტუმარი ვინც არიან, ან რომელიმე სხვა ქვეყანაში, ისრაელში, ხო? შეიძლება კერძო სახლში ხართ, ასე ვთქვათ, მსახურებაში. ხო, აი მსახურებით ამ ოჯახს და ასე შემდეგ. თქვენი ერთ კვადრატულ მიწაზე, გინას კორპუსი აქვს ერთ კვადრატულ მიწაზე, ეს გუმუსი რო წაიღოთ, სულ რო ქვიშა დააყაროთ იქ, ამ ჰუმუსით თქვენ მოიყვანთ აი ესეთ პროდუქციას. გააგიჟებთ თქვენ პატრონებს ეს რო გაუკეთოთ. თანაც კორპუსში, თუ კორპუსში არ ახარ, კერძო ზოში ხარ, აი ეს გაუკეთე, მოუყანე, აჭამე და მერე ნახეთ რა იქნება. ხო, მაგარია. დაიწყებენ ვერ შეძენას და თქვენ ამის გაყიდვა შეგიძლიათ ინტერნეტით, არსებობს ესენი, ინტერნეტით გამოწერა შეუძლიათ და თქვენ სესია უნდა გამოიწეროთ, სანამ ქარხანა აშენდება, მეგობრებო. გამიგეთ. ხო და მერე შეგიძლიათ დაინტერესოთ, თუ ტრანსპორტით ვერ დავაინტერესებთ ჩვენი იტალიელი მეგობრები, ხო? დავაინტერესოთ ამით. ეს ხო ბუნებრივია, ეს ხო რეალობა არის და ეს ქარხანა რო აშენდება, შეუძლიათ იყიდონ ახლა უტერას პაკეტები და იქ წილში იყვნენ, როცა დაუმტკიცებ და აჩვენებ, რომ ეს ამის გაკეთება შესაძლებელია. გამიგეთ? მებაღეობაში დაკავდით ყვავილოვანი მცენარეების სელექციის სელექციით საკუთარ სახლში, სათბურებსა და ორანჟერეებში. თუ გინდათ ყვავილები მოიყვანით, საერთოდ გემოვნებაო და რაღაც აზროვნება კუჭზე გადის, ესე და ხუმრობაში ნათქვამია. ხო და როცა გემოს გაუთინჯავს სხვა არე, ყვავილები გასაგებია. ჰოლანდიას თუ აჯობებთ, ეგეც კაი იქნება. ეგეც. აი გენეთ სალე, ესე იგი მარკეტინგული სტრატეგია. ხა გადავდივართ მარკეტინგზე, სადაც შეგვიძლია ჩვენ ვილაპარაკოთ, როგორ შეიძლება გქონდეს შემოსავალი, ფული და ასე შემდეგ. ნატურალური მოსავალი ერთი, სტრატეგია მარკეტინგში, პროდუქტის უსაფრთხოება ორი, სიყვარულის საკუთარი მიწის მიმართ. აი, მე არ ვიცი, როგორი ღირებულებებით უნდა გაიზარდო ადამიანი, რომ შენს ბიზნესში 4-დან 1 ჩადო აი ეს სიყვარული საკუთარი მიწის მიმართ. და ეკოლოგიურობა. ეკოლოგიურობა დღეს, მეგობრებო, ძალიან ტრენდში არის. არა მარტო ჭამაკვების საკითხებში და მიწის საკითხებში, არამედ ურთიერთობაშია დღეს. ძალიან ტრენდულია ეკოლოგიური ურთიერთობები, ეკოლოგიური მოლაპარაკებები, ახალი ტერმინებია. კარგით. ამ 4-დან 2 ჩვენი ნამდვილად არის გულთან რომ მოგივა და გული რო აქ ჩხდება სიყვარულის საკუთარი მიწის მიმართ გააღვიძებთ, აი ამ სიტყვებით. გამიგეთ, პოზიციონირება რა არის? ამ სიტყვებით გააღვიძებს ადამიანში სურვილს აქ შემოერთების და ეკოლოგიურობა არამატო ბუნებრივ მიწასთან და მცენარესთან და კვებასთან არის დაკავშირებული, არამედ ურთიერთობაშია. ამიტომ დევს აქ მეოთხეთ, აი 4-დან 1 ეკოლოგიურობა. ეკოლოგიურობა ყველაფერში, მეგობრებო. ეკოლოგიურობა ხალხთან, ეკოლოგიურობა ურთიერთ თანამშრომლობაში, ეკოლოგიური ბიზნესია. აწარმოებს ანატოლი უნიცკი აი ამ ბიზნეს ეკოლოგიურად, ეკოლოგიურ ურთიერთობებზე დაყრდნობით. ძალიან ყურადღება მისაქცევია ეს ჩემო კარგო და პროდუქტის უსაფრთხოება რომ შევჯამთ, ეს კარგია გარანტიები და ნატურალური მოსავალი გასაგები რომ ძალიან ასე ვთქვათ ტრენდშია დღეს მსოფლიოში ყველა ეძებს სუფთა პროდუქტს. ეს უკვე მეტყველებს იმ ბიზნესის, იმ ინვესტიციების ასე ვთქვათ, ინვესტიციებს ამართლებს სწორედ ნატურალური მოსავალი და პროდუქტის უსაფრთხოება, რომელსაც ეძებს დღეს მთელი მსოფლიო. და თქვენ კარგად იცით, არ ვიცით საზღვარგარეთ ხართ უმეტესობა და რა ღირს ეკოლოგიურად ცუდა ერთი ცალი ბადრიჯანი და რა ღირს ჩვეულებრივად იაფიანიც არსებობს, ხო, კაპიკები? Ну, მოკლედ. კარგით, ეხლა რაზე არის ბრენდის აქცენტი? ხო, საინტერესოა, ხელმისაწვდომი ფასი. ესე იგი, ეს არ არის ისეთი ფასი, რომ ყველამ ვერ იყიდოს. ეს ნიშნავს, რომ სიდველუნარიანი რამდენი პროცენტია ნაგულისხმები, არ ვიცი, ვიანგარიშოთ, ხო? პროდუქტის ეფექტურობა ერთხელ რომ შეიძლება ასეთ ფასში იაფად და ის ძალიან ეფექტურ ნაყოფს გამოიღებს, წარმოიდგინეთ მერე რამდენს შეიძლება. უნიკალური შემადგენლობა, ფორმულა არის
საავტორო უფლებით. ამიტომ ქვია უნიკალური შემადგენლობა, რომ არავის არ ექნება ამ შემადგენლობით ესეთი გუმუსი. რომ წაიკითხავ ეს შემადგენლობას, აუცილებლად იყიდიან ჩვენსას. ხარისხის გარანტია. როდესაც ისინი ამას გამოიყენებენ, ხარისხს მაშინ დაინახავენ. არ არსებობს ჩავარდნილი მეურნეობა. არ არის დამოკიდებული ბუნებრივ პირობებზე. მე გეტყვით, ჩვენ გვყავს აგერ ქეთევანი, ჩვენი ფერმერი ქალბატონი, რომელიც მთლიანად არის დამოკიდებული იქ არის მაგის ტერიტორიებზე ხორბალი, ჰექტარობით ტერიტორიებზე მოყავს, ხო? მეხორბლია, ფერმერი ქალბატონია და ეს ყველაფერი დამოკიდებულია ბუნებრივ პირობებზე. ხარ სულცას უნდა უყურო, სულ ამინდი უნდა წაიკითხო, რას იზამ, ვერაფერს ვერ გადააფარებ, სიტყვა რომ მოვიდეს და ასე შემდეგ. აი წარმოიდგინეთ, სიტყვა ღმერთმა დაიფაროს, არსებობს სიტყვის საწინააღმდეგო ბადეები, რომელსაც დღეს ყველა მეურნეობაზე აკეთებენ და უღირთეს დახარჯონ, იმიტომ რომ ის ამდენი ჩადებული ინვესტიცია ერთმა სიტყვამ არ გააფუჭოს. მაგრამ ხარისხის გარანტია ნამდვილად არის და არ არის დამოკიდებული ბუნებრივ პირობებზე, რომელიც ან ანადგურებს თუ ძალიან მაგარი მზეა წვავს, უკეთ ძალიან დაბალანსებული ბუნებრივი პირობები ჭირდება დღეს სოფლის მეურნეობას. რაც აღარ არის, მეგობრებო, თქვენ ხო ატყობთ, რომ ატმოსფეროში ბუნებრივი პირობები აღარ არის დაბალანსებული. ვერ გაიგებ რა დროს ზამთარი გაქვს, რა დროს ზაფხული გაქვს და ასე შემდეგ. ამიტომ ფერმერულ მეურნეობაში, სადაც შესაძლებელია შემოფარგლო და აფარო ერთ კვადრატულ მიწაზე, არ არის აუცილებელი 100 ჰექტარი გქონდეს და პამიდორი მოიყვანო, არ არის საჭირო. პატარა ადგილზე, სადაც შეძლებ რო დაიცვა გარეშე პირობები თუნდაც ორიდან რომ ეს არ იყოს ზედმეტი მზე და რომ ეს არ იყოს სეტყვა, რამაც შეიძლება გაანადგუროს, ხო? ამიტომ დანარჩენი ხარისხი არის აბსოლუტური გარანტია, მიხვდით? შეიძლება აქ ეხა სეტყვაზე და რაღაცაზეც არის, მაგრამ ეს რაც ფიზიკურად აზიანებს, ისე როგორც შეგიძლია ხარისხიანი პომიდორი მოვიდეს და მე შენ მოკიდო ამ ჩითილებს ხელი და გაანადგურო, დაჭმუჭნო და გაუბედურო, ხო? ამისგან ეხა დაცული არ ახარ თუ ვიღაცა გიჟი მოვიდა და ეს გაგიკეთა. ის თავისით მაინც არ გაღვივდება, სასწაულმოქმედი არ არის. მაგრამ დაცვა ხომ შეგვიძლია. ვარ მივაკაროთ ასეთი ადამიანი, იგივე სიტყვა და იგივე თქვათ რაღაცა მიწრობა არ მიიღოს მზისგან ნამეტანი. თუმცა გავითვალისწინოთ, უდაბნო არის დუბაიში ძალიან დიდი მზის სხივების ქვეშ, თუმცა იქ იმ ფერმერულ მეურნეობას რაღაცა დაცვითი ფაქტორები აქვს. ეხლა მე მასზე დეტალები არ ვიცი, მაგრამ აქვს მზისგან დაცვითი ფაქტორები. ან ისეთნაირად ნაყოფიერდება, რომ სულ აქვს ეს სინოტივე, რომელიც იმ ზეს ერება და ასე შემდეგ. მოკლედ ბიოლოგი არა ვარ ჯერჯერობით, მაგრამ ვეცდები რომ ვისწავლო. რეკომენდაციები ეფექტური გამოყენებისა და მემცენარეობის შესახებ. ნახეთ ბრენდის აქცენტი. რეკომენდაციები ეფექტური გამოყენებისა და მემცენარეობის შესახებ ნიშნავს, რომ შენ ის გასწავლის კიდევაც. გასწავლის როგორ გამოიყენო, რასაც შეიძლება. ესე იგი, ადამიანი რომელიც ფიქრობს, რომ ეს შეიძლება, იმიტომ რომ ფორმულა მოწონს, შემადგენლობა მოწონს, ფასი მოწონს, ეფექტურია, ხდება, ხარისხის გარანტიას მაძლევენ, რამ ჭირდება? ვისწავლო როგორ გამოვიყენო, აი როგორც ახლა მე მსჯელობ, ნასწავლი ხო არ მაქვს, იმიტომ რომ არ მაქვს ეს მეურნეობა, თეორიულად ვწავლობ, ხო? ესეც მეცოდინება და ესე იგი მხარდაჭერაც შედის აი ამ გარანტიებში, მეგობრებო, და ფერმერებისთვის ეს უდიდესი რაღაცაა. ფერმერები გარდა იმისა, რომ ხედავთ ინვესტიციებს დებენ თავის მეურნეობაში, მიწაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ სათბურებში, ისინი სწავლაში დებენ კიდე ორ მაგფულს, რომ მათ ისწავლონ სწორად როგორ აკეთონ ეს მეურნეობა და როცა შენ მისგან ყიდულობ ჰუმუსს, რომელიც უნდა გამოიყენო შენი მეურნეობისთვის, გაანოყიერო მიწა და მოიყვანო ძვირფასი პომიდორი სიტყვაზე, ხო? შენ ის გასწავლის ეს როგორ გააკეთე, იმიტომ რომ მასთან იყიდე უტერა. მიხდით რა მხელა რაღაცაა ეს? ეს არის ძალიან მაგარი მარკეტინგი და ეს არის სწორედ ბრენდის აქცენტები. ასე შემოძვირფასებო. შემდეგი ელექსირის უტერა და ბუნებრივი ბიოჰუმუსის გამოყენება. როგორ გამოვიყენებთ ამ? ხელშეუწყოს მოსავლიანობის გაზრდას და ჯანსაღი ეკოლოგიურად სუფთა საკვების მოყვანას. ნუ გასაგებია, ამაზე ვილაპარაკეთ დაწვრილებით. თქვენი პროდუქტები იქნება უფრო გემრიელი, მცენარეები უფრო არომატული, ხოლო ნიადაგის ნაყოფიერება შენარჩუნდება მრავალი წლის მანძილზე. მრავალი წლის მანძილზე. ეს განაყოფიერება არ ნიშნავს, რომ ეხლა მივიღო მოსავალი და მომავალ გაზაფხულზე ვсё, ისე თავიდან ნულიდან ვიწყებ. არა, თქმა უნდა. ეს რომ გავაკეთე, შემდეგ გაზაფხულზე მიემატება, ზაფხულში მიემატება, ზამთარში მიემატება, ალბათ ყველა სეზონზე რაღაცა ეტაპები იქნება. გასავლელი სამაგერო ჩენი ნიადაგი ნელ-ნელა ჯანსაღდება, ნელ-ნელა ახალგაზრდავდება და იბრუნებს თავის ბუნებრივ რესურსებს,
რომელიც ჰქონდა თავის დროზე და სულ ვამბობთ ხოლმე, რომ ჩვენი მამა პაპანი დიდხანს ცოცხლობდნენ და ადამიანის სიცოცხლის რესურსი 140 წელი მინიმუმ ამ გადასახედიდან და ამ მეცნიერული კვლევებით არის. თორე რა ვიცი, მე იქნებ 300 წელი ცხოვრობდა ადამიანი სადღაც რომელიღაც საუკუნეში, ან ცხელ წელს ჩვენს წელს აღარ იცხვამდა, ხო? არანარეცის. თუმცა დღეს როცა ჩინეთში ამტკიცებენ, რომ ადამიანის სიცოცხლის რესურსი არის 140 წელი, და იცით რანერი რესურსი აქვს ამ ადამიანს? განა 140 წელი დავრდომილი მოხუცია. არა გენაცვალე, 120 წელისა შეუძლია გათხოვდეს თავისი ბევრად ახალგაზრდაზე, არსებობს ესეთი ადგილი, ხმელთაშუა ამას საიდუმლოდ შევინახა და შემდეგ ვებინარზე მოგიყვები და შეიძლება ვიდეოც გაჩვენოთ, მეგობრებო, ხო? ხო და ესე იგი რა ასნიშნავს, რომ ჩვენ მიწას თუ უბრუნებთ თავის ბუნებრივ მდგომარეობას, აქვე ძალიან კაი რაღაცას გეტყვით. საიდუმლოდ. თუ ჩვენ შეგვიძლია მიწას დაუბრუნოთ ბუნებრივი მდგომარეობა აი ამ ელექსირის მეშვეობით, თქვენ როგორ ფიქრობთ, არ არსებობს საშუალება, რითიც შეიძლება ადამიანს დაუბრუნო თავისი რესურსები ახალგაზრდულობის ორგანიზმს? რატომაც არა. როგორც იფიტება და ასაკობრივი ხდება ადამიანი, ასე იფიტებოდა მცენარებიც, მაგრამ მოიფიქრეს ეს. ესე იგი მეცნიერებას, მეგობრებო, თქვენ დარწმუნებულიყავით ამაში. მე ვიცი, რომ ეს არსებობს მეცნიერული ასე ვთქვათ, დაკვირვებით, კვლევებით და კიდე რაღაც მოქმედებებით ადამიანები ნახევარ ცხოვრებას, რომ გაილია 60-70 წლის მერე უკან აბრუნებს თავის ასაკს. ატრიალებს უკან. ჩავთვალოთ, რომ ჩვენს გვექნება ჩვენი ჰუმუსი, რა ერქმევა არ ვიცით, მაგრამ რეალურად ეს ასე იქნება. ხო, კაი რაღაცა გითხარით. დაკ ესე იგი, თქვენი პროდუქტები იქნება უფრო გემრიელი, მცენარეები უფრო არომატული, ხოლო ნიადაგის ნაყოფიერება შენარჩუნდება მრავალი წლის მანძილზე. თუ შენ ეს გამოიყენე მრავალი წლის მანძილზე, მეგობრებო, არსებობს ადამიანებისთვის მრავალი წლის მანძილზე რომ გააგრძელო თქვენი სიცოცხლე, არის მეთოდიკა მის რაღაცეების გამოყენების, ესეც არის ბუნებრივი საშუალებები, მას მინერალები ქვია და ამაზე საუბრები ლაპარაკით. მოკლედ, შეიქმნა კომპანია Utera Made East Agro Industries. არ ვიცი ახლა ინგლისური, მაგრამ როგორც შევძელი წავიკითხე, მეგობრებო, და აი ეს კომპანია ბიოჰუმუსის და ნიადაგის ელექსირის წარმოებისათვის შეიქმნა კომპანია IS, აი ამ ადამიანებით. ნახეთ, ჩვენი ნაცნობი სახეები: ანატოლი იუნიცკი, ევგენი კუდრიაშოვი, დირექტორი ჩვენი პლატფორმის, კომპანიას Skyward Communities და ჩვენი თავარი გმირი. ეს ორი ადამიანი არიან, მათი მოადგილეები, მათთან მუშაობენ აი ამ დარგში, ხო? ამ მომენტისათვის შენდება ბიოსფერული სასათბურე კომპლექსი, აი ჩვენ ვილაპარაკეთ ამაზე. ამ ქვიშიან დუბაიში, შარჟაში შენდება ბიოსფერული სასათბურე კომპლექსი, რომელშიც შედის ძირითადად შენობა, ქარხანა, აი სადიდება ფული, ორანჟერის კლასტერი, ლაბორატორიები და თანამდები ინფრასტრუქტურა. ეს ინფრასტრუქტურა რაც აქ იქნება ვიზუალურად, ასაც ჩვენ დავინახავთ, ეს რა თქმა უნდა აუცილებელი პირობა არის ამაში. აი ეს ყველაფერი რაც კეთდება, მეგობრებო, ამ ყველაფერში შედის ეს ინვესტიციები. გადავდივარ ძალიან მაგარ მარკეტინგულ სისტემაზე და კარგად მომისმინეთ ახლა. ესე იგი, მშენებლობა დანიშნული რას ელჰაიმის რაკესის არაბთა გაერთიანებული საამიროების ეკონომიკურ ზონაში. ხო, წეგან სარჟავთქი, მაგრამ სარჟაში ეს იუნიცკის ოფისია და ასე შემდეგ. აქ რაკეზი არის ესეთი ტერიტორია, რომელიც არის საამიროებში ეკონომიური ზონა. რაკესში, ნახეთ, დააკვირდით, რატომ ამ ადგილას, რატომ აირჩია ეს ადგილი ანტონ იუნიცკიმ, ერთ-ერთი უმსხვილესი ეკონომიური ზონა, ეკონომიკური ზონა, სადაც 760 პლუს კიდე ზევით წამყვანი საწარმო კომპანიები არიან აქ მობილიზებული სამუშაოდ, 100 პლუსით ქვეყნების რაოდენობით, 100 პლუსით ქვეყნები მონაწილეობს აქ. წამყვანი საწარმო შეიძლება 760-ია, მაგრამ ამ ქვეყნებში არიან, ეს ამ ქვეყნებიდან არიან 100 პლუსით და 50 პლუსით სამრეწველო დარგია. ეს ნიშნავს, რომ არა მარტო სამეურნეო და სასათბურე მეურნეობა, არამედ 50 სამრეწველო დარგი, რეწველობა, რაც რეწველობას ეკუთვნის, არის განვითარებული აი ამ რაკესში. რასელ ჰაიმი ქვია, რასელ ჰაიმი ამ ადგილს, რაკეზი. შემდეგ, უტერას წარმოების განთავსების უპირატესობები, აი ეს წარმოება სადაც განთავს და რა უპირატესობები აქვს, რა უპირატესობა აქვს ამ ადგილს, რაც ახლა ჩვენ დავასახელეთ: ეკონომიკურად ეფექტური გადაწყვეტილებების გამოყენების შესაძლებლობა პროექტის რეალიზაციის დროს,
ესე იგი, აქ გადაწყვეტილებების გამოყენება ნიშნავს, რომ არაფერი არ იკრძალება და შენ თუ გაქვს რაღაც ინოვაციური გადაწყვეტილებები, აქ ყველაფერი შეგიძლია განახორციელო. კომფორტული დაბეგვრა, ნახეთ, უზარმაზარი პლუსია ეს, უზარმაზარი აი ამისთვის. სადარი მშენებლობა, აი ამ რაკეს აქვს ეს პლუსი და იმიტომ წავიდა ყველა აქ. კომფორტული დაბეგვრა, იმიტომ რომ გადასახადები აღჩობს ბიზნესებს სხვა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოშიც, სიახლოვე მსხვილ ლოგისტიკურ კვანძებთან. აი ამ ტერიტორიიდან ძალიან დიდი სიახლოვე აქვს, იმიტომ რომ ესენი ყველანი ამ ტერიტორიაზე არიან შეკრებილები და ესენი ერთმანეთზეც მუშაობენ. დებით, ძალიან დიდი ძალა არის ბიზნესების აქ და ერთმანეთს აძლიერებს ეს კომპანიები, ეს პროექტები ერთმანეთს აძლიერებს. მიხვდით რა არის აქ მნიშვნელოვანი? შემდეგ უკაცრავად. მშენებლობის მესამე ეტაპი. რას მოიცავს? პირველი, მოსამზადებელი სამუშაოების ჩატარება, გალავნის დამონტაჟება, დამხმარე შენობებისა და ლაბორატორიების მშენებლობა. პირველი ეტაპი, სამი ეტაპია ეს. პირველი ესა, მეორე. მისა, ნახეთ პირველი ეტაპის დროს, რაც ღირდა ეს უტერას პაკეტები დამთავრდა. ამ ეტაპისას ჩვენ ვეღარ ყიდულობთ საძირკველში ფულის ჩადება, როცა იყო. მეორე ეტაპი, მისასვლელი გზების მოწყობა, საერთო საცხოვრებლის მშენებლობა, თანამშრომლებისათვის ძირითადი შენობების პროექტირება და აგება. მოდით ესეთი რაღაცა წარმოიდგინეთ. აქ იმხელა კომბინატი შენდება. გამორიცხული არ არის, რომ აქ ადამიანს დასაქმება უნდოდეს და ამდენი ხალხი როა გახვეწილი ჩვენი ქვეყნიდან, გნებავთ საიმიეროებში და გნებავთ ევროპაში და ამერიკაში, აქაც ერთ-ერთი დასაქმების გზა რომ არის ატყო? ძალიან მაგარი და ეს არის არაბეთის საიმიროებში. მეორე ეტაპის პაკეტები უტერი ჩვენ შეგვიძლია უკვე შევიძინოთ და არის ცოტა კიდე დარჩენილი და ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ, რომ კარგი მოგება დავინახოთ და მესამე გადახურვა, ორანჟერიის პროექტირება, აგება, ღია ცისქვეშ ნაკვეთების გამოყოფა პროდუქციის ეფექტურობის დემონსტრაციისათვის. რას ნიშნავს დემონსტრაცია? აი უდაბნოში, იმ ტერიტორიებზე, რაც არის გამოყოფილი, იმ ტერიტორიებზე იქნება გამოყენებული ეს პროდუქცია, გამოყენებული იქნება და შემდეგ ამის დემონსტრირებისათვის ხალხმა ეს უნდა ნახოს, რომ იყიდოს. და აქ არის ლაპარაკი, მეგობრებო, ერთი კაცი რომ თავის ბოსტანს მორწყავს ამ ხუმოსით, ამაზე კი არ არის. ქვეყნებზე, ფერმერებზე, მილიონერებზე, რომლებიც ჩავლენ ამ რეალობას ნახავენ ქარხანაში, როგორ წარმოებს ეს ხუმოსი, რომ გარანტიები, სერტიფიკატები, ყველაფერი შეამოწმოს. თქვენ წარმოგინეთ აქ რა მოხდება? აქ შეიქმნება უზარმაზარი სადისტრიბუციო კომპანიები, რომლებიც ქვეყნებში ამას შეიტანს და ეს შეტანილი გასული ქვეყნებში მოუტას მოგებას, აი ამ ქარხანას, რომლის მოგების გადავალთ ახლა პროცენტები მიდის დამფინანსებლებში. უყურეთ პროექტის ძირითადი პრინციპები. ეხლა ამ ყველაფრის მერე რა არის მისი პრინციპი? პროექტის ნატურალური ინგრედიენტების გამოყენება ყველა ეტაპზე, ყვების ნატურალური ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების წარმოება, ყველა სახის ნედლეულისა და კომპონენტების უნარჩენო გამოყენება, ერთი კაპიკი ნარჩენი არ აქვს, პრაქტიკული მიდგომის გამოყენება მიღებული გამოცდილებისა და მეცნიერული ცოდნის ბაზაზე. აი ეს არის ძირითადი პრინციპები, რომ არ უნდა გადაუხიოთ ამას. და შემდეგი ძირითადი ინფორმაცია პროექტის შესახებ. უყურეთ, საჭირო ათ თანხის შეგროვება, $20 მილიონი. ძალიან ცოტაა. $20 მილიონი თანხა რო შეგროვდეს, მეგობრებო, ეს უცებ ამოიწურება, მერწმუნეთ. უცებ. და ჩვენ აღარ გვექნება შანსი შევიდეთ ამ პროექტის, ასე ვთქვათ, დაფინანსებაში. ვინავართ საერთოდ, რა ვიცი. უნდა შევიდე, გვაქვს ამის შანსი. შევდივართ. ფინანსირების სამი რაუნდი. ნახეთ, ძირითადი ინფორმაცია უნდა ვიცოდე. პირველი რაუნდი დამთავრდა, მეორე შუას გადაცდა. 2025 წელი მშენებლობის დასრულების ვადაა. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ეს დაწყებულია უკვე. დებით, ჩვენ ამას ვაფინანსებთ და უკვე დაწყებულია და მშენებლობის ეს სახლი რო შენდება ხა საძირკველში, ვინც იყიდა ის რაღირს და ბოლო სართული ვინც იყიდა ის რაღირს. გასაგებია 25 წელს დაიწყო მშენებლობა, წერია რომ 3-5 წელიწადში ის დამთავრდება. ინვესტიციის უგების ვადაა. დამთავრდება კი არა, უკვე რეალიზდება პროდუქცია, რომელიც ამ ქარხანაში იწარმოება. უკვე რეალიზაციაში წასული და მოგება აქვს მიღებული ქარხანას. ესე იგი, წარმოიდგინეთ, ელვისებური სისწრაფით ვითარდება ყველაფერი. ეს რომ გამოცხადა უტერა, მის მერე გავიდა წელიწად ნახევარი,
ნახევარი გაყიდულია, ესე იგი სამი ეტაპია და ერთ ნახევარი ეტაპი გაყიდულია, მეგობრებო. წელიწად ნახევარში, ზუსტად წელიწად ნახევარი, დათვალეთ ახლა 24 წელი ხომ არის? წელიწად ნახევარი არის, ნახევარი წელი ამ წლის ბოლომდეა და 25 წელი კიდე წელიწადი. ეს გამოდის, რომ ზუსტად 25 წელში, ისევ წელიწად ნახევარში, ეს აბსოლუტურად ამოწურულია. თუ უფრო არ დაჩქარდა, იმიტომ რომ რაც დრო გადის, უფრო დიდი რაოდენობების შესყიდვები ხდება, ხო? ეს არის აბსოლუტურად დამთავრებული და უგუგება ნიშნავს, რომ თუ ჩვენ ახლა 24 წელი ვართ და წელიწად ნახევარში ეს თავდება, 3-დან 5 წელი რას ნიშნავს? დამთავრდა, ხო? სადღაც 1-2 წელიწადში ჩვენ უგუგება უნდა დავინახოთ. უკვე რომ დაიწყება დემონსტრაციები ამ ყველაფრის და შეძენები და გაყიდვები სხვადასხვა ქვეყნებში ტონობით, აი ამ ნედლეულის თუ ამ გუმუსების სხვა პროდუქციის, უგუგების ვადაც მოვა. ესე იგი, ჩვენ აქ უკუგებას უნდა ველოდეთ, მეგობრებო, დაახლოებით 24 წელში რახან ავართ, 25 წელში დამთავრდება ერთ წელიწადში, 4 წლიდან 4 წელიწადში შეგვიძლია უკუგებას ველოდოთ. 4 წელი ისე მალე გავა. ჩვენ რაც ვისნობთ ერთმანეთს, მეგობრებო, ალბათ 4 წელი უკვე გავიდა, ხო? და პანდემიას მომუნდა 3 წელი, მე მგონი. აი ასე ძვირფასებო, წინ ძალიან ბევრი რაღაც გველოდება. არა მარტო პანდემია, არამედ კიდე რაღაცა ათასი სულელებს იგონებენ, ამიტომ მზად უნდა ვიყოთ ყველაფრისთვის. არა მარტო ფინანსურად, არამედ აი ამით. ჩვენ ამით გადარჩებით, იცოდეთ. და ძალიან კარგად მახსენდება ჩვენი პატრიარქის სიტყვები. როცა თქვა, დადგება ისეთი დრო, რომ საკუთარ სახლში, აი გარიყო ნათქვამი ბოსტანში თუ მეურნეობაში, საკუთარ სახლში უნდა მოიყვანოთ ბალახი და იქ მიირთვათ. თუ გინდათ რომ გადარჩეთ. დააკვირდით. ჰუმუსი მუშაობს ერთ კვადრატულ ნიადაგზე და შეიძლება ნიადაგიც არ აგაგდა, ხო და გითესიათ ხორბალი ბამბაზე, რანაირად მოდის მარტო მზის სხივები და წყლით. ჰუმუსი იმას არ აქვს, რა ხორბალი ბამბაზე მოდის, იზრდება ჯეჯილი, მეგობრებო, აქვს თავის ბოჭკო, რომელიც იჭმევა, ჯეჯილის ბოჭკო, ხო? გაღუბებული როა გძირი და ძალიან სასარგებლოა. წარმოიდგინეთ, აი ამ ბამბაზე მარტო წყლით და ზით ანტიონკოლოგიური პროდუქტი იქმნება. შენს თვალწინ, შენს ფანჯარაზე, ამხელა თეფშზე. და ეს არის მაგალითად 3-4 კვება. ახლა ნახეთ, რა ასაკეთებს ჰუმუსი. ერთ კვადრატულ რკინის ჩარჩოში შეიძლება მოათავსო შენ საკუთარ სახლში, კორპუსში. მოათავსო შენ ის არა ქვია, ქვიშა. ან მიწა, ან ქვიშა, რაღაცა ნიადაგი თიხა, რა ვიცი. მასში შეიყვანო ეს ჰუმუსი. რა თქმა უნდა, თავის წესების დაცვი და შესწავლით, რომ შეისწავლი როგორ მოიყვანო და ამ ერთ კვადრატულზე შენ შეგძე მოიყვანო პამიდორი 50 კილოგრამი ჩამოიღო აქედან იმ პერიოდში, რა თანაც სწრაფად ხდება ეს. და თანას თუ ამას სახლში აკეთებ და სითბური ტემპერატურა შექმნილი გაქვს და გათბობა გაქვს და ასე შემდეგ და მზესთან თუ ახლოს კიდე აივანთან გააკეთებ, ეს რას ნიშნავს, რომ შენ ამას მოიყვან. დავთვალოთ რამდენ ხანში მოვა პომიდორის ერთი სეზონი, ну სახლში სეზონი როგორ ექნება და რამდენჯერ შეგვიძლია მოვიყვანოთ ჩვენ ეს სახლში. ფაქტია, რომ ჩვენ ეს გვექნება სახლში და აქ არ არის მარტო პომიდორზე. აქ არის ლაპარაკი იგივე ხორბალი დათესი და ბოჭკოჭამე ანტიონკოლოგიური პრეპარატია საკუთარ სახლში მოყვანილი ბიოლოგიურად სუფთა, რომელიც პირდაპირ ანადგურებს ონკო უჯრედებს. და პრევენციისთვის იდეალურია. და ბალახი შეგიძლია მოწვა ეს ჯეჯილი მოწყვიტო და იმითაც რაღაცა გააკეთო. ასე გითხრეს დადგება დრო, როცა თქვენ ბალახს საკუთარ ეზოში შეჭამთ. მოიყვან და შეჭამო. ხარი ბალახზე იყო ლაპარაკი და არა თქვა იმაზე რა ქვია, ბანანზე. გამიგეთრაში ეს საქმე. გასოვირებით ამ ბანანებზე და რაღაცეებზე უცხო ხილზე ყველაფერს რო გარედან პესტიციდები და ქიმიკატები ინახავს, რო არ დალპეს, არ გაფუჭდეს და აიტანოს თვეები და წლები შეფუთვაში. ამაზე რო ვირევით, არაფერი არ არის მაგაში გადასარევი. აი მოვიყვანოთ ჩვენ სახლებში ერთ კვადრატულზე პომიდორს და ის ჭამთ. გამიგეთ, აი ნახეთ დათვალეთ აქ წლები კარგად. და ეხლა გადავედით ინვესტიციებზე. გავიდა 4 წელი, რას ველოდები მე? 17.5%-დან ექნება 46.8%. ეს არის ინვესტორების პოტენციური წლიური მოგება. ესე იგი, 17.5% 100%-იანია. და აქ წერია, აქედან აქამდე მოგება წერია. ესე იგი, მოგება ნიშნავს. ყველა შემთხვევაში ეს წარმოება მინიმუმ 17%-დან 17.5%-დან 46%-ის ჩათვლით იღებს მოგებას. ეს ნიშნავს, რომ 24-25 წლებში ინვესტორებისათვის სარგებლის გადახდის დასაწყისია. აქ არის ლაპარაკი 24-25 წლებზე. მეგობრებო, 24 წელია წელს.
24 წელია, სად ვარ, საერთოდ სად ბანაობ, სად გძინავს? რატომ არ შევდივართ ამ პროექტში? რა გვიშლის ხელს? რა დამადასტურებელი დოკუმენტაცია გვჭირდება, რომ ჩვენ ეს გავრისკოთ და გავაკეთოთ? რისკ ფაქტორი ყველგან არის. გავაკეთოთ. და ერთ წელიწადში და ორ წელიწადში მივიღოთ. 2017-დან ველოდებით ჩვენ აქციების ამონაგებს და 2014-დან ელოდება ნახევარი მსოფლიო, ვინ ჩვენზე ადრე მივიდა და არანაკლები ინვესტიციებად გაკვეთებული უზარმაზარი ინვესტიციები და მილიონობით აქციები ნაყიდი. მაგრამ მოვა ეს დროც, ის რომ გრძელვადიანი იყო ის პროექტი, გრძელვადაზე გათვლით და ჩვენ შულებზე და შულიშვილებზე ფიქრობდით, ამაში ხო ეჭვი არავის გეპარება და ჩვენ ხო ვიცით რომ ეს ასე იყო. მაგრამ ჩვენ ეს გავაკეთეთ. მეგობრებო, რა გვაკავებს უტერასთან დაკავშირებით? შეხედეთ რა გველოდება წინ. რა გველოდება, შეხედეთ. შემდეგი. ინვესტირების შესაძლებლობა. თუ შეგიძლიათ გააკეთოთ ინვესტიცია უტერას პროდუქციის წარმოებაში, მიიღოთ 55%-ამდე კომპანიის სუფთა მოგებიდან. რა თქმა უნდა, იმ პროცენტულობით შე რაცა გაკნაყიდი. ინვესტირების მეორე რაუნდის პირობების მიხედვით. რატომ მეორე? იმიტომ რომ პირველი აღარ არის, მეგობრებო, დამთავრდა და ნახევარი მეორესიც დამთავრდა. წელიწად ნახევარში ზუსტად აითვისეს აი ამ 20 მილიონის ნახევარი. ჩათვალეთ 10 მილიონი გაყიდულია. ეხლა დაგრჩა 1-10 მილიონი წელიწად ნახევარი ისევ, მაგრამ რახან ბოლო პერიოდად ახლოვდება ეს მოგება და ქარხანა და ასე შემდეგ, ეს გამოდის რომ აქედან ძალიან ცოტა დაგრჩება. რაც დაგრჩება უნდა ავიღოთ აუცილებლად. ყოველ შემთხვევაში ისეთი რაღაცა მაინც უნდა გავაკეთოთ, რომ აი ამ უნიკალურ პროექტში ჩვენი ასე ვთქვათ საძირკველში ჩვენი თესლი ჩავნერგოთ. ის აუცილებლად ამოვა და ამოიყრის და მოიტანს აუცილებლად რაღაცას. ის იქნება ხა ცოტა, ბევრი, ეს უკვე იმაზეა დამოკიდებული, თქვენ როგორ ხედავთ ამას. თუმცა ნეტავი იყოს იმდენი საშუალება, 100.000-იანი პაკეტი სამივე შემთხვევაში არის უდიდესი მოგება. ნახეთ, პირველ ეტაპზე რო 100.000-იანი პაკეტი 60%-ით ნაწილდებოდა, აქ 50-ით ნაწილდება, სულ რაღაც 10% აკლია და 50% ძალიან დიდია. ყველას, ვისაც აქ ნაყიდი, მოგებიდან 50% აი ამათია. ხდები 100.000-იანების. მე 45 მერე ეს და 25% $1000-ზე. არც ეს არის ცუდი, 25% მოგებას გააჩნია, როცა მთელ მსოფლიოში გავა უტერას პროდუქცია და გაიყიდება, მოგება ძალიან დიდი ექნება წარმოებას. მეგობრებო, და მას ეს უღირს გასცეს ეს პროცენტი, იმიტომ რომ დანარჩენი 45% სუფთა მოგება დარჩებათ მათ. და ხალხი, რომელიც ხელს უწყობს ამას ყველაფერს, იღებს აი ასეთი სახით. და ეს არის რაღაც, კარგად იცით თქვენ, გავლილი გვაქვს ჩვენ ეს. რა არის ეს? ეს ის არის, ვიღაცას ერთპიროვნულად არ შეუძლია შეისყიდოს მთლიანად ეს პროექტი. რას აკეთებს იუნესკო? ხდებით ხალხო, ადამიანების დახმარებით, ხალხის დახმარებით. არ ხდის ამას ვიღაცის საკუთრებაში, რომ ვიღაცა ბრჭყალებში გაღორებული პიროვნებამ მთელი მსოფლიო ხელში არ ჩაიგდოს. არ არის საჭირო. ასეთი მილიარდერები აფუჭებენ საქმეს, გუპავენ ქვეყანას, სასწაულ რაღაც მაიმუნობებს იგონებენ და ხალხისგან არის გამყარებული 55%, 45%-ია პირადი იუნესკოს. და აქ ხო ხარჯებიც არის, აქ ხო განვითარებაც არის, ბევრი რაღაცა მოგებაში შევა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს რეალურად ნაწილდება ხალხზე. თანამონაწილე ყავს ხალხი, უდიდესი ძალაა ხალხი. ეს არის გარანტიები იმისა, რომ აი ამ ხალხი, იცით რა, აი ამ სკაივესთან დაკავშირებით კითხვები იბადება ხოლმე და სად არის გარანტიები ჯერ ისა გვინაზღაურონ და რაღაცა. თქვენ ერთი რაღაცა უნდა იცოდეთ ხალხო. გაიხსენეთ, რამდენი პროცენტი გვაქვს ჩვენ ხალხს აღებული ამ წილობრივი მონაწილეობიდან იმ პროექტის. საი 200 მილიარდი რო იყო. რამდენია ჩვენი პროცენტი იქ? თქვენ ისეთ რომ ამას ვერაფერი ვერ შეეხება. ვერაფერი, აქედან რაღაცა პროცენტმა რო უბრალოდ დაწეროს, რომ ჩვენ ვართ ინვესტორები და ეს მივიღოთ ჩვენსკენ, უფრო მეტია წილობრივი ვიდრე მე პატრონისკენ. 100 აქვს გაკეთებული, იმიტომ რომ არ შეეხოს არაფერი ამ პროექტს, არაჯობოს არავინ, არ შეისყიდოს არავინ და არ გახდეს ერთპიროვნული. როგორ შეიძლება ყველა ინვესტორს დაუკავშირდე და ყველა გაყიდოს თავის აქცია? მე არ გავყიდი მაგალითად ყველას. რაღაცას გავყიდე, მაგრამ უმეტესობას არ გავყიდი. და ვიქნები მესაკუთრე, ჩემი პროცენტებით, რა თქმა უნდა. უდიდესი მომავალი გვაქვს, მეგობრებო, უდიდეს პროექტებში ვართ, გვაქვს უდიდესი მომავალი და დავაფასოთ ეს. ინვესტირების პირობები. წავიკითხოთ. ინვესტიციები წარმოგვიდგენილია 5 წლით ერთიანი გადახდით, 10 თვიანი განლაგებით.
ერთიანი გადახდით და ერთ ათვიანი განლაგებით. ფიქსირებული ტარიფი წლიური 0,1%-ია ფულადის სახსრებით სარგებლობისათვის. ფიქსირებული ტარიფი. 5 წლის შემდეგ ინვესტორს შეუძლია პროექტიდან გასვლა და საკუთარი ინვესტიციებისა და პროცენტების გატანა თანხით სარგებლობისათვის. თუ თანხით უნდა ისარგებლოს, შეუძლია გავიდეს პროექტიდან ნებისმიერ დროს და ისარგებლოს თავის თანხებით. გამიგეთ? ინვესტორს აქვს უფლება სიცოცხლის ბოლომდე სარგებელის აღების, სიცოცხლის ბოლომდე, ასევე პროცენტების გადახდაზე ჩადებული თანხით სარგებლობისათვის. აქვს სიცოცხლის ბოლომდე. ინვესტორი მიიღებს სარგებას არჩეული ტარიფის თანახმად, შეტანილი ინვესტიციების თანხის პროპორციონალურად. Ну, რა თქმა უნდა, გასაგებია, ხა 100 დოლარიანი თუ გაქვს ნაყიდი, მაგ პროპორციით მიიღებ რაღაცა 0,1 პროცენტს და 100,000 რო გაქვს ნაყიდი, რა თქმა უნდა, 50 პროცენტს მიიღებს. აქ არ განიხილება, იცით ყველა მას. სანამ ინვესტორი პროექტიდან არ გავა და არ გაიტანს საკუთარ ინვესტიციებს, ყველა მისი უფლება გადადის მემკვიდრეებთან. თუ ამას ადამიანი არ აკეთებს, არც ფული აიღო, არც თავის დივიდენდი აიღო, რამდენია ეხა ჩადო ფული და დამთავრდა იქ, აღარაფერი აღარ ქნა, არ არის პრობლემა, არაფერი არ დაიკარგება უპატრონობით, ის ავტომატურად გადადის მემკვიდრეებზე, როგორც არსებობს ესეთი კანონი სახელმწიფოში, რომ თუ ბინის მეპატრონე გარდაიცვალა და ის არაფერი გაფორმებული დოკუმენტაცია არ არის, ავტომატურად მისი ქონება გადადის, თუ არსებობს, არ არსებობს ანდერძი და რაღაცა, ყველა მემკვიდრეზე, ჯერ პირველადებზე, მერე მეორადებზე და აი ესეთი სახით ნაწილდება ქონებები და ამ ბევრ ქვეყანაში აქეთ. უნიკალური აქ აღებული იურიდიული ფორმულირება ანატოლი ნისკის, აი ამაშიც კი. ყველა ფერში უნიკალური და ყველა ფერში არის უდიდესი გათვლები. ეს გათვლები ხალხს ეკუთვნის. ყველაზე მეტი წილი არის ხალხის ინვესტირების პირობები. თითოეულ ინვესტორთან იდება ხელშეკრულება ინვესტირების დეტალური პირობებით. ინვესტიციების განხორციელება შესაძლებელია მოსახერხებელი მეთოდით საბანკო გადარიცხვით, ასევე გადახდის სისტემის გამოყენებით. აქვე მინდა ვთქვა, აქვე რა დაგებადოთ კითხვები, რა ვიცით ეხლა ეს დოკუმენტი ნამდვილია, ნამდვილად იმუშავებს ეს ფორმა და რა ვიცით ეხლა ფურცელზე და რაღაც. არც კითხულობს. უმრავლესობა 99% ამას არ კითხულობს. ნახეთ სად არის აქ ყველაზე მთავარი. და მე მინდა რომ ეს კარგად იცოდეთ. იცით თუ არა თქვენ, გეკითხებით უბრალოდ, იცით თუ არა თქვენ, რომ ძალიან ხშირად, ვერ ვიტყვეხა კვირაში ერთხელ, მაგრამ თვეში ერთხელ აუცილებლად არის და მე მგონი უფრო მეტიც არის, ტარდება ონლაინ რეჟიმში, ოფლაინშიც და ონლაინ რეჟიმშიც ჩართვები იურიდიულ სამსახურთან, რომელმაც შეადგინა ეს დოკუმენტი. თქვენ შეგიძლიათ მოიყვანოთ თქვენი იურისტი, დაისვათ გვერდზე, ჩართოთ ზუმში. დასმევნოთ პროფესიონალური კითხვები. რამდენად არის ნამდვილი ეს დოკუმენტი? რამდენად იმუშავებს ჩემზე როგორც ინვესტორზე? მე აქ 100,000 მაქვს ჩადებული თუ 10 დოლარი? რამდენად მე გამოვიყენებ ამ იურიდიულ დოკუმენტს, თუ რამე დამჭირდა? გაყიდვის შემთხვევაში, შეყიდვის შემთხვევაში, მემკვიდრეობის შემთხვევაში და ასე შემდეგ. უამრავი კითხვები ისმება, მეგობრებო, და ეს ყველაფერი მე ქვეყნდება. Ну, გასაგებია რომ ხა მე ამას არ მოქვეყნებდი. აქ ერთი რაღაცა მუშაობდა ჩემთან დაკავშირებით. აბსოლუტური ნდობა კომპანიას, როგორც იურიდიულ პირთან მაქვს აბსოლუტური ნდობა. აბსოლუტური ნდობა მაქვს დამფუძნებელთან ანატოლი ნისკისთან. გამიგეთ? და რატომღაც ამ დოკუმენტებს დიდ მნიშვნელობას არ ვანიჭე. ესეც არ არის სწორი. უნდა ვიყო გამართული მე თვითონ და გაცნობიერებული იურიდიულ საკითხებშიც. მაგრამ მე ესე ვთვლი, რომ ჩვენ შორის აქ პატარა ბავშვი არავინ არ არის და თუ ვინმე ეს აკითხვის ნიშნები და ეჭვები, არსებობს ეს ჩართვები, როგორც კი ახლა უკვე დავიწყებთ ამას, იურისტებთან ჩართვა, ტექნიკურ პერსონალთან ჩართვა, დირექტორებთან ჩართვა და ტერ ყველაფერთან. კითხვები თუ იბადება ფინანსურ საკითხებთან ჩართვა, ისეთი დიდი დეპარტამენტია შექმნილი ცენტრალურ ოფისში, მეგობრებო, რომ ეს ხალხი სულ მაგით არის დაკავებული. მაგაში ღებენ ხელფას. მათ უნდა გააკეთონ ეს, მე არა. მათ უნდა აკეთონ ეს, გააკეთონ პრეტენზიები, დაწერე, გაუშვი, ან დაჯექი, ვერ დაწერ ვერაფერს, როცა დღეს შენ არაფერს არესწრები და არაფერს არ უსმენ, ხო? ამ იურიდიულ დოკუმენტს არაცა კითხვა დაწერო, რომელიც შეიძლება ყოველ კვირაში ღერდება ამ ჩართვებზე და ვებინარებზე, სიცხვილია უბრალოდ. ჯერ ერთვებით, უსმენთ. თუ რაიმე პასუხები არ მოხდეთ, იმაზე წერთ მე საჩივარს. იმ განყოფილებაში შევა ზუსტად, იმ განყოფილებაში განიხილება და მოგერთმევად პასუხი წერილობით. ძალიან მაღალ დონეზეა ყველაფერი გაკეთებული. ეჭვის საფუძველიც არ არსებობს, არანაირი. თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ამაში არის ზუსტად ის გაპრავებული 55%, რომელიც მიდის ხალხში. ეს არის უდიდესი ძალა.
რას გთავაზობს ბაზარი? რა შეუძლია შემოგთავაზოს ამას ჩვენ? საბანკო დეპოზიტი წლიური 8-9%, ნახეთ, რა გვაქვს დღეს ჩვენ? ზოგადად ცხოვრებაში რა გვაქვს? საბანკო დეპოზიტი გვაქვს 8-9%, კი ბატონო წადი დაირეთ ანაბრებიდან. ვალუტა წლიური გვაქვს 0,2, 0,4%. უძრავი ქონებიდან წლიური 15-20% გვაქვს. აქციები წლიური 10-12% აქციებიდან. თუ რაიმე აქცია გვაქვს ნაყიდი, ამაზე მეტი არსად არ არის. ოქრო იძლება, ოქრო რო იყიდო შეინახო 8%-ს იგებ მეცვერა, რო გაყიდო რა დროსაც არ უნდა გაყიდო. სუბარენდა არის 18-20%. ვერცხლი 15-17%, ობლიგაციები 6-8% და კრაუდ ლენდინგი 15-20%. დააკვირდით ახლა ამ პროცენტებს. 0,2 მინიმუმი რო ავიღოთ, მაქსიმუმი ავიღოთ 20%. ხა გადავიდეთ შემდეგზე. რას გვთავაზობს უტერა? წლიურს 17,9%-დან, ესე იგი, რაც აქ იყო მაქსიმუმი, ნახე 18-20%, აი 17 აქ არის მაქსიმუმი. ამათი მაქსიმუმი რაც იყო, აქ არის მინიმუმი და 46,8%. თითქმის 50%-ს არის მიახლოებული. ინვესტორების სავარაუდო შემოსავალი ოპტიმიستური პროგნოზია ეს. აი ეს იქნება. თავარია შენ რამდენი გაქვს გაღებული ხო ინვესტიცია? იმის მიხედვით დაანგარიშდება, მაგრამ იქ არის მაქსიმუმი, რასაც შენ აღიარებ. 46,8%-ამდე არის დაანგარიშებული 17-დან აქამდე. ვერცეთ ბანკს ვერ შეედრები, ვერცეთ ანაბარს, ვერცეთ უძრავ ქონებას, ვერცეთ ოქროს, რასაც დღეს აგროვებს ხალხი. დაკვირდით. ხალხი რას აგროვებთ? უძრავ ქონებას ყიდულობთ, ბინებს ყიდულობთ, კეთავთ, ვაქირავთ და რაღაც ასეთი შემდეგი. მოიყიდო, გაყიდო, გააკეთო ხო უძრავი ქონების. ოქროს ყიდულობენ, ინახავენ, რაზე ოქროს ტენდენცია მგონი საერთოდ აღარ არსებობს. მე პირადად საერთოდ არანაირი ინტერესი ოქროსი არ მაქვს. ვერ ახედავ ოქროში ფულს. ვეღარ ვხედავ. ნუ იყო პერიოდი, რომელშიც რაშიც აზრი ქონდა, მაგრამ ხო შეხედეთ ოქროს პროცენტი რამდენი არის, 8%-ამდე. იგივეა, რომ ანაბარი დადო ბანკში დეპოზიტზე და 8-9% აიღო, ხა 1% რაღა არის. ოქრო ამდენს იძლევა, მეც არა. და თქვენ გონიათ ოქროს, ვინც ყიდულობს, საქმეს აკეთებს? იგივეა დადო ანაბარი, იგივეა დადო ოქრო, ერთი და იგივეა. გამიგეთ, ვერცხლიც ეგრეა, ვერცხლი კიდე მეტია. აი ხვდებით რაშია საქმე. ეხლა უყურეთ. ეს პროცენტები ხო კარგად დავინახეთ? თქვენ აკეთებთ ინვესტიციას რეალურ წარმოებაში. დღეს მიდის წარმოება და თქვენ ინვესტიციას აკეთებთ. კონკურენტუნარიანი, ხარისხიანი პროდუქტით, გაყიდვების შესწავლილი ბაზრით, ყველაფერი გაკეთებულია, შესწავლილია, გრძელვადიანი მასშტაბირების პოტენციალით. რა თქმა უნდა, გრძელვადიანია. აქ რაზე არის ლაპარაკი? ნიადაგის განაყოფიერებაზე, მის აღდგენაზე, დაბრუნებაზე და რაც შეიძლება ხანგრძლივად მოხმარებაზე. და ნიადაგია ყველაზე დიდი ინვესტიცია არის მიწა, მეგობრებო. მიწა. უძრავ ქონებაში თუ შეიძლება რომ უძრავ ქონებაში ჩავთვალოთ რომ არის მიწა, აი უბრალო მიწა, რომელიც განაყოფიერებული არ არის. რაც მოგცემს რომ არის სახსრო დადგავდა, გინდა რომ ვენახე აშენო, ფერმერი გახდე და ასე შემდეგ. 20%-ს გაზრდეს ამონაგებს. აი ეს მიწა იყიდო, გაყიდო, გააკეთო თუნდაც წლიურს, წლიურად 20%-ს. ხები? აი ნახეთ, ყველაფერი უნდა შევადაროთ, ყველაფერზე უნდა დავფიქრდეთ. თქვენ იზეთ ინსტრუმენტს პასიური შემოსავლის მისაღებად. ინსტრუმენტს ყიდულობ. გადახდების პერიოდულობა ერთხელ კვარტალში, წელიწადში არა, კვარტალში. ეს უდიდესი რაღაცაა, ძალიან მაგარია. მოგების პროცენტი ფიქსირდება და არ მცირდება. არ მცირდება მოგების პროცენტი. თქვენი პროცენტი სუბთა მოგებისაგან აი ამ კომპანიიდან ფიქსირდება ხელშეკრულებაში, შეუცვლელი რჩება და არ შემცირდება მოგების მიღების მთელი ვადის განმავლობაში. ყოველთვის გექნებათ ეს ერთი და იგივე პროცენტი. და გადაანგარიშებები რო ხდება ბანკში რო გიდევს დეპოზიტზე თანხა, ან სესხი რო გაქვს და კრედიტი გაქვს და გამოგიცხადება დაგირეკავი, გადაანგარიშება გაგიკეთეთ ბანკმა. ეს გადაანგარიშება შემოკარგებო, იქაც ხდება ანაბარი რო გაქვს და აქაც ხდება სადაც კრედიტი გაქვს. ყველგან არის გადაანგარიშება, ბანკმა უნდა აუცილებლად გრძელვადიან იმაზე, რა ქვია, ანაბარებზე და გრძელვადიან კრედიტებზე უნდა გააკეთოს. თავის ფული კიდე ერთხელ უნდა მოიღოს. და თქვენ იცით, დაანგარიშებულია რო ბანკის პროცენტი საქართველოსია ლაპარაკი. კრედიტებზე ალაპარაკი ბანკის პროცენტი ხომამბობთ 27 ესეთი ფიქსირებული, 19 ამდენი ფიქსირებული, 32 ფიქსირებული, თეთა რამდენი ყოფილა? თქვენ იცით მან რამდენია ფიქსირებულიც? ფიქსირებული 32, მაგრამ იღებს 60%-ს ბანკი. არ ვიცი თუ ეს გაგრძელვადიანი სასხლი, კარგად დათვალეთ.
წლიან სესხებზე 45%-ია მეგობრებო. 100.000 რო ქონდა სესხი, 45.000 ლარი მიდის 10 წლის განმავლობაში ბანკში. თუმცა 10 წლის განმავლობაში არა, ამას იღებს 3 წელიწადში და მე იხადე შენი სესხი დანარჩენი 7 წელი. იმას თავისი ამოღებული აქვს 45%. თუ იქნება 20 წლიანი, ეს აუცილებლად არის 60%. იცოდეთ იქ. ალბათ იცით. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო. ზრდის მოგებას ვამცირებთ ხარჯებს. ჩვენ ამითი, უტერათი, აი ამაზე ვლაპარაკი. შეგვიძლია გავზარდოთ მოგება და ხარჯები შევამციროთ. წარმოების ოპტიმიზაცია ჩვენს ინვესტორებს დიდი მოგების შესაძლებლობებს მისცემს. წარმოების ოპტიმიზაციაზე ვილაპარაკეთ უკვე, რა დონეზე არის დახვეწილი წარმოება, რომ მუდმივად ოპტიმიზაცია რომ მოხდება, ჩვენ ეს მუდმივობაში გადაგვივა გრძელვადიანში, ხო? თქვენი პირადი სარგებელი ფულად ეკვივალენტში შეიძლება გაიზარდოს, თუ შემცირდება საოპერაციო ხარჯები, ან გაიზრდება უტერას ნიადაგის ელიქსირის 1 ლიტრის საბაზრო ღირებულება. წერტილი. იცით ეს რას ნიშნავს? რაც უფრო მეტი პაკეტი ახლა სწრაფად გაიყიდება, რაც უფრო მეტად სწრაფად დაიწყება მშენებლობა და დამთავრდება ქარხანა და დაიწყება წარმოება უტერას ჰუმუსის, რაც უფრო დიდი წავა პოპულარიზაცია, რაც უფრო კარგი გაყიდვები იქნება და ის იქნება მოკლევადაში, შეიძლება 1 წელიწადში და 2 წელიწადში, ისეთი ორმა სეზონმა უკვე აჩვენოს და ადასტუროს მისი ვარგისიანობა კი არა უნიკალურობა, ეს ნიშნავს, რომ ეს უნდა გაძვირდეს და გაძვირდება, ნახეთ, თქვენი პირადი სარგებელი ფულად ეკვივალენტში. შეიძლება გაიზარდოს, აი გაიზარდოს ეს. რატომ? იმიტომ რომ საოპერაციო ხარჯები შემცირდება, საოპერაციო ხარჯებში ბევრი რაღაც გადის, მაგრამ შესაძლებელი ამის შემცირება, ან გაიზრდება უტერას ნიადაგის ელიქსირის 1 ლიტრის ღირებულება. გაძვირდეს უნდა, იმიტომ რომ ძალიან მოთხოვნადი რო ხდა, როცა ხდება პროდუქტი ბაზარზე, ის აუცილებლად უნდა გაძვირდეს, მან თავისი ღირებულება და ფასეულობა არ დაკარგოს. და აი აქ სწორედ აი ამას უნდა ველოდეთ ჩვენ. ესე იგი, ჩვენი ინვესტიციები, მეგობრებო, არა მარტო გრძელვადიან რაღაცა დივიდენდებზეა, რომ ჩვენ აუცილებლად რაღაცას მივიღებთ, არამედ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ, რომ გავზარდოთ მისი პოპულარიზაცია. და ჩვენი დახმარება პოპულარიზაციის გაზრდის მიზნით არის სწორედ ჩვენი ვებინარები, ჩვენი პრეზენტაციები, პირადი შეხვედრები და დიდი ღონისძიებები. დიდი ღონისძიებები აი ამ საკითხზე და მოვიწიოთ სპეციალისტები ოფლაინ ღონისძიება საქართველოში აუცილებლად უნდა ჩავატაროთ. აუცილებლად ჩამოვა კომპანიიდან არა Skyward Communities დირექტორატი და მარკეტინგის ხალხი, არამედ ანატოლი იუნიცკის ამ ჯგუფის სპეციალისტები ჩამოვლენ, ექსპერტები ჩამოვლენ, ბიოექსპერტები ჩამოვლენ, ისინი პირადად დაელაპარაკებიან იმ ადამიანებს, ვისაც აქვს ამის ინტერესი. ამიტომ, ჩემო ძვირფასებო, გახსენეთ თქვენი რეულები, ჩამოწერეთ ის საახლობლო, ის სანაცნობო, რომელსაც თუნდაც პატარა შეხება აქვს მიწასთან, მეურნეობასთან, ფერმერობასთან, ან რაღაცა ინსტანციაშია, რაღაც ბიოლოგია, ან ქიმიკოსია, ან წრეყავს ისეთი, რომელიც ამით დაინტერესდება, მაგრამ ამ ადამიანს ყავს ეს წრე, გააკეთეთ მათი სიები, ჩვენთან დაიგეგმება კონფერენცია, აი ამ ამას დავარქვეთ, ამ სახელი მოვიგონოთ ამ უტერაზე, რა დავარქვათ ამას. მე მაგალითად იცით რას დავაქმნდი? მოიცადეთ, მოიცადეთ, აქ იყო ერთი სლოგანი, რომელიც ძალიან მომეწონა და ხაზიც გაუსი. სიყვარული საკუთარი მიწის მიმართ. აი ამ ღონისძიებას ასე დავარქვე. ან ორი. ეკოლოგიური ურთიერთობები, სიყვარული საკუთარი მიწის მიმართ. აი ასეთი, ერთი იქნება სლოგანი, ერთი იქნება სათაური ჩვენი ღონისძიების პრეზენტაციის და ჩვენ იქ უნდა მოვიყვანოთ პროფესიონალი საზოგადოება. ერთი მხრივ და მეორის მხრივ დაინტერესებული შემოსავლებით, რომ მათ კარგად დაინახონ, სად გააკეთონ თავიანთი ფულის ინვესტიცია. მე დღეს არ დავაფთავებ. უღრმესი მადლობა, ვინც მისმენ და ჩემო ძვირფასებო. დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე. კვირაში ერთხელ შევხვდებით ვებინარებზე, დღეები დაგეგმილია, ამას გამოვაქვეყნებ ყოველთვის და დიდი სიხარულით დაგელოდებით. მადლობა დიდი.